ესე იგი, ნუ ჩვენ ამერიკის კონტინენტზე ეს არის ბოლო შეხვედრა ამ ეტაპზე. მე როგორც თუ ინებებს, კიდე შევხვდებით ალბათ და ეს შეხვედრები, ეს არის მეხუთე შეხვედრა. იყო ვაშინგტონში პირველი შეხვედრა, მერე ნიუ-იორკში, ბრუკლინში, რა ვიცი ესე და ნიუ-ჯერსიში იყო შეხვედრა კიდე. ხო და ეს ისე მოულოდნელი იყო ჩემთვისაც, იმიტომ რომ ვერაფერ წარმოვიდგენდით, უცებ თუ აქეთ მოხდებოდი, მაგრამ მოგზაურობა და მგზავრობა მაინდამაინც არ მიყვარს, თუ რაღაც ისეთი არ არის რაღაც საქმის გამო და ხო და ნუ მოხდა ესე, რომ ასე აკვაფინანსეს საპატრიარქო მიულნება გაგვიკეთა და ასე აღმოჩნდეს ეპისკოპოსი საბა ჩამოვიდა თქვენი ეპისკოპოსი საქართველოსში, მოხდა ჩვენი გაცნობა და სათვისტომოსთან დაკავშირება და მოკლედ ასე აღმოჩნდეს. პირველივე დღიდან, პირველივე წამიდან ჩემი განწყობა, ვთქვათ, ამერიკასთან დაკავშირებით იყო უაღრესად დადებითი. სიმართლე გითხრათ, ეს ბოლომდე ვერ აღვსენე რა ფენომენი იყო, როგორც კი ჩამოვედი, შეიძლება ის გამო რომ პირველი ვინც შეკვდა, როგორც ჩამოვედით, ეს იყო ესე იგი ეს საბაჟოში ვინც მას უთხავს პასპორტს, ხო? პასპორტი. ხო, ის რაღაც კეთილად განეწყო, ახალგაზრდა ბიჭი იყო, რომ გაიგო რომ მართლმადიდებლები ვიყავით, ორთოდოქს, ძალიან კეთილ განწყობილი აღმოჩნდა ჩვენს მიმართ. შეიძლება ამის გამო, შეიძლება იმის გამო, რომ უკვე ამის საქართველოსიც კი შემოსილი რო ხარ, რაღაც ისე გიყურებენ და აქ არანაირი რეაქცია არ აქვს, ან თუ აქვს, ხოლო დადებითი რეაქცია შემამჩნია შემოსილი როცა ხარ. ხო, ამ ყველაფერმა ეს განაპირობა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ ისიც, რომ თქვენი ეპისკოპოსი, რომელიც ახალი კაცნობილი ყავს, ძალიან გულთან ახლოს მოვიდა ჩემთან და მე ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ეპისკოპოსი საქართველოს მართლმადებელი ეკლესიის სინოდში და სამღვდელოება. თქვენი სამღვდელოება, ნუ მე ძალიან მომეწონა. ძალიან მომეწონა, ვინც ნახე და მე მექნება ნოსტალგია მასთან დაკავშირებით ალბათ. და ასევე სამრევლო ვინც კი ნახე და ბოლოს თქვენთან ასე ჩამოვედი, თქვენთან აქ შედარებით ესეთი პატარა შეხვედრა იყო, ძალიან დიდი შეხვედრები, დიდი დარბაზები იყო სავსე, მაგრამ აქ ქართველობა ცოტა არის ეთყობა და თან პლუს ამას მესიც ემატება, რომ სასულიერო პირებიც მხოლოდ ერთია, мама ვარი მარტო და შესაბამისად პატარა ხო ხო ბევრი რაღაც მიზეზებია. მოკლედ ესე და ბოლო შეხვედრაზე ჩვენ ასე ვიფიქრეთ, რომ მეტნაკლებად კითხვები აწუხებთ ხოლმე. ხა მე მესმისო თქვენ მოძღვარი ყავთ აქ და мама ექთიმე ისედაც ქცემს თქვენ პასუხებს, მაგრამ რაღაცა ეს შეხვედრები ისე დაიგეგმა თქვა, რაღაც შესაძლებელია თქვა, მაინც კონდეთ რაღაც კითხვები და საერთოდ რაღაც კითხვები კი არა, მე მგონია რომ სულ ნებისმიერ საქმეში ესია, თუ ადამიანს კითხები არ უჩდება რაიმე საქმეში, ხო, ნებისმიერ სფეროში ხომ ესია, მაშინ იქ რაღაც პრობლემაა, იმიტომ რომ შეუძლებელია ადამიანი სულიერად ინტელექტუალურად რაღაც საქმეში, რაღაც პროცესში იყოს და მას უბრალოდ კითხები არ უჩდებოდეს. ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. ხო და თქვენთან როგორ არის? ამა არაფერი კითხები არა გაქვთ? აი წარმოიდგინეთ ადამიანი თქვა, წარმოიდგინეთ რა არის ქრისტიანი არის ადამიანი, რომელიც ცდილობს 21 საუკუნეში დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ესე იგი ცდილობდეს გავიდეს კავშირზე სამყაროს შემოქმედთან და რადგან სამყაროს შემოქმედი ადამიანად მოვიდა, მას დაემოწაფოს, მისი საქმის გამგზელებელი გახდეს, რასაც ის დაავალებს და რასაც ის ავალებს, ის გააკეთოს და საბოლოო ჯამში ისრაფოს მარადული სიცოცხლისგან. როგორ შეიძლება ადამიანს ამ დროს უამრავი კითხვები არ გაუჩნდეს? როგორ შეიძლება რაღაცები არ შეეშალოს ადამიანს? ხო, აბსოლუტურად. როგორ შეიძლება შემოქმედებითობის გარეშე ამას მიუდგეს? სადაც შემოქმედებითობა და ძიება, იქ რა თქმა უნდა კითხვებიც არის. მე მინდა ჩემი დაკვირვება გაგიზია, რომ რაღაც ამერიკაში ჩამოვედი 4 წელიწადია, რაც აქ ცხოვრობ. და აი, როცა არის მარტო ხო ხარ და მაგრამ აი
გამოძიებენ. Ну, ვიტყვინო, დღეს არის მართვა. Ага, окей, გასაგებია. Да მე მქონდა შოკის, როგორ არის გასაგები? Схват, ასე მეკונה რომ მარტო ჩვენ მართლმადიდებლების მართულობთ. მარტო ჩვენ ვიცავთ ამას ყველაფერს და კათოლიკეები იმდენად გადასულები არიან რწმენიდან. Ну, ყოველ შემთხვევაში მე საქართველოს მქონდა ესეთი წმენა. Რომ აი ჩვენ თავით ესეთ რაღაცას არაკეთებენ და აკეთებენ უბრალოდ რაღაც სხვანაირად. მე როგორც გავიგე, აი თქვა შეიძლება ჩვენო საჭმელზე არ თქვა თუ არის, მაგრამ თქვა რაღაცაზე სხვაზე უარი. ეს იყო ჩემთვის აი ერთ-ერთი ეს აღმოჩენა მე რასაც აქ დავაკვირდი. და მინდა ვთქვა რომ კათოლიკეებიც არიან ძალიან მორწმუნეები, ბადია ყოველ კვირას ეკლესიაში უფრო მეტად ვიდრე ქართველები. ძალიან ბევრ კათოლიკეს ვიცნობ, რომელიც არ შეიძლება რომ გააცინოს კვირა. კვირა დღე აუცილებლად უნდა იყოს ეკლესიაში. აქ მე ამას ვერ ვხედავ. და ეს არის, იცით როგორ ხალხში არ ზის და ეს ხო საქართველოსთან წარმოსული ხალხია. ესე იგი საქართველოსშიც არ დადიოდა ეს ადამიანი ეკლესიაში. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა არ დადიოდა. საქართველოსში მე არ ვიტყვი რომ ჩვენ აი პროცენტულად ხო მე ხარ თქვა სტატისტიკური მონაცემები არ მაქვს, მაგრამ მე ეჭვება რომ საქართველოში 3% მოსახლეობის 3% მეეჭვება რომ 3% დადიოდეს ეკლესიაში. ამ დროს იცით მე რა წავიკითხე, რომ საქართველოს არის ყველაზე დიდი პროცენტულობით და ეკლესიაში მრევლის პროცენტულობა საქართველოს არის ყველაზე დიდი. და ისე გამიკვირდა, იმიტომ რომ ახედავ რომ ეს სიმართლეს. არა, რაღაც უყურე როგორ არის პროცენტულად შეიძლება იყოს მართლაც დიდი. იმიტომ რომ იგივე აქვს თქო, ხო, შეიძლება 3%-იც არ იყოს. საქმემაში რომ საქართველოს დაზრებში რომ შედიხარ, ნებისმიერ წირვის დროს კვირას გულისხმობ, როგორც წესი ძალიან ბევრი ტაძარი აქვს საქართველოში, როგორც წესი, ყოშხოში თბილისია ახლა მე სხვა ნაკლებად ვიცი, ტაძრები არის გადატენილი და აქედან 80% თუ მეტი არა არიან ახალგაზრდები და გარდა ამისა მამაკაცებისა და მანდილოსნების თანაფარდობა არის თითქმის 50-50-ზე. აი ეს 50-50-ზე მამაკაცები და მანდილოსნები და 80% ახალგაზრდობა არის აბსოლუტურად უნიკალური მოვლენა. მსგავსი რაღაც არ არის არც საბერძნეთში, არც სხვაგან. რუსეთში ცოტა გაუმჯობეს და როგორც ჩანს ახლა სიტუაცია, მაგრამ საქართველოს გავსად არ არის. მაგრამ მიუხედავად აი ამისა, მე მაინც გონია რომ მთლიანი მოსახლეობის 3% თუ არის ეკლესია. შეიძლება მე ვწდები, ნეტავ ვწდებოდი. ანუ ეს მაინც აი თითქოს რაღაც დადებითი დავინახეთ ახლა. მაგრამ ეს მაინც არ არის საკმარისი. მაგრამ ინტერესი არის აი მაგალითად ჩვენ როგორ აკხობა შეხვედრები, შემეცნებითი შეხვედრები რელიგიური სხვადასხვა სასწავლებლებში ძალიან ხშირად გვაქეს და ზოგ შემთხვევაში 500-600 კაციც კი ესწრება. პატარა ხო არ არის? და აი მაგალითად ერთ-ერთი შეხვედრა იყო რუსთავში, მინიმუმ 600 კაცი იყო. ქუთაისში დაახლოებით ამდენი. უზარმაზარი დარბაზი, რომელიც შეიძლება გადაიტენოს სკამებზე, იქ პლუს სკამების გადა ხალხი და ვერ ეტევოდა ზოგი და ვერ შემოვიდნენ დარბაზში. და სწორედ აი ახაც უდიდესი უმრავლესობა არიან ახალგაზრდები. და შეხვედრა გძელდება ხოლმე 3 საათი ყველა შემთხვევაში გძელდება და ხანდახან მეტიც. ეხლა მე ცოტა დაუბერდი და რამდენიმე წლის წინ 4 საათამდე ყოფილა შეხვედრები და ეხლა უბრალოდ და ხალხი არც არ მიდის. ისე მე გავრბი ვარ თავი დამონებოთ პრობლემები. ანუ მე რისკვა მინდა რომ და ძალიან ბევრი აქ ბევრი ადამიანი ახალგაზრდებს გულისხმობ არ არიან მაგამას ეკლესიურებიც კი, მაგრამ არიან მაძიებლები. ეს არის თინეიჯერის ეპოქის ასაკის ხალხი, ახეული ჯინსებით, რაღაც მოკლე კაბებით, რაღაც ასეთი კინებით, რავის. მაგრამ არც არ მიდის. და უსმენს, ანუ მას რელიგიური შემეცნების დიდი წყურვილი აქვს. ეს აქედან დასკვნას ვაკეთებ ჩვენ, რომ საქართველოში არის ძალიან დიდი ინტერესი სულიერ ცხოვრებისადმი და რადგან ეს ვერ რეალიზდება, და ეს პროცენტი მაინდამაინც დიდი არ არის, ისე ბრალია. ჩვენი მამი ჩვენი მღვდლების ბრალია. ვერ ვაწყდით ადამიანებს იმას, რაც უნდათ. და თანამედროვე ახალგაზრდა საქართველოში ყოველ შემთხვევაში ესეა. არ არის ისე, რომ მარტივად რაღაცა მიუგდო.
და ეს ამით დაკმაყოფილდეს, მას სიღრმისეულად დაინტერესებს. თუ ეს არ მიაწოდა, ეს არ გისმის. მე აქ ვიყავი მაპატიეკა ვესტრებოდი სანამ ქართულში დაიწყებდი სიარული, სიარულს აქ არის კიდევ OCA, Orthodox Church of America, ანუ ამერიკის მართლმადიდებელი ეკლესია, დიახ. და ვიყავი აი ამ ეკლესიის მთელი ამერიკის შეკრებაზე და ძალიან საინტერესო იყო. რამდენიმე დღე ვიყავით და იცით რა მომეწონა? ისინი მუშაობენ იმისთვის, რომ ახალგაზრდები მოიზიდონ ეკლესიაში. Summer camp-ები აქვთ. იმდენ რაღაცას აწყობენ, რაღაცებს ღონისძიებებს აწყობენ, რომ ახალგაზრდები პატარა ასაკიდან მოიზიდონ ეკლესიაში. და ალბათ იგივე არის იქაც გასაკეთებელი. ჩვენთან ჯერ რთული ამაზე საუბარი. არის სანდეის სკოლა. ეი, არის სანდეის სკოლა. თუ არის ეკლესია, სწავლობა იყო მაგის არის. ბავშვების რაოდენობა არის საკმარისი, ყველა ეკლესიას აქვს სანდეის სკოლა. სანდეის სკოლა ხომ მაგის შესახებ მაგალითად დავამატოთ ჩვენ რომ მიუხედავად იმისა რომ მართლა ძალიან სოციალური ცირენი მაგრამ საკმაოდ იმდენი რომ ეს ორი პატარა ეკლესია გავასოთ რომ ეს არ იყოს ისე რომ ვთქვა ხო სიის მიხედვით გავასოთ რაც არის მაგრამ რა შეიძლება სანდეის სკოლა გაკეთდა მე მამა თეოდორესაც ვესაუბრე რა ლოს-ანჯელესში ხო გავაკეთეთ ისეთი ინიციატივა იყო მხოლოდ სიხარული იყო რომ განიცდი პირველ შეხვედრაზე მოიყვანეს 15 ბავშვი ამ 15 ბავშვ მშობლები მოყვა ისეთი ვინც არ დადიოდა ქიან დაუშვათ ეკლესია ხო აკაც ადა რაც შეეხება სამბათენ შვენიერი ადგილი არჩეულები რაღაც იყავთ მერილენდის თინანინოს მონასტერის რაღაც აქვს ხო მერილენდის შტატში მე უფესები იყავთ არა ხო მაგრამ მონასტერში მეგონა არ ყოფილა იმას აქვს არჩეულები საშუალება და რაცაც ეხლა ჩვენ ლაპარაკობთ აი ეთიოპიელი ბავშვი ხო საქართველოს ლაპარაკობ მამაო აი აქიდან რომ წავიღონ ეს საინტერესო რაღაცა და საქართველოსიც ესე მოიგონა ხალხი. საჭიროა მისიონერულ მოღვაწეობას ჭირდება ძალიან ესეთი შემოქმედებითი მიდგომა ჭირდება და მე ეხლა იმედი მაქვს, იმიტომ რომ მე რო თქვენი ეპისკოპოსი გავიცანი, მას აქვს ძალიან სწორი ხედვები. სწორი ხედვები ღვთისმოწყალებაში, სწორი ხედვები ლიტურგიკულ ცხოვრებაში და არის ძალიან თავდაბალი ადამიანი. და მას აქვს არა მარტო სწორი ხედვები ნიჭიერების თვალსაზრისით, არამედ განათლებაც აქვს. მან ძალიან კარგი განათლება მიიღო და ლიტურგიკული ცხოვრება უნდა აღორძინდეს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფერს ღვთისმადლი აკეთებს. მაგრამ ამავე დროს თუ ეს ლიტურგიკული მსახურება არის სწორად, მერე უკვე ადამიანი და მრევლი ქრისტესთან დადგება, მაშინ ხდება უცნაური რაღაცა. ეს სწორი ხედვა და სწორი სწრაფვა ღვთისაკენ იღებს ناقოფებს. ناقოფებს იღებს და ვიღაცას რაღაც ნიჭი აღმოაჩნდება, ვიღაცას რაღაც იქ ორგანიზატორული ნიჭი აღმოაჩნდება, ასე შემდეგ და ზოგ პედაგოგის ნიჭი აღმოაჩნდება. ამიტომ მე იმედიანად ვარ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორია ეპისკოპოსი და როგორ ხედავს ამას. вот ერთადერთი ისა რომ ძალიან დიდი მანძილებია და ის რომ თქვა ხშირად ეხა იქ ცოტა გამოცოცხლებული და მე მომეჩვენა აღმოსავლეთ ამერიკაში მაგრამ მისი კონტაქტი აქ თუ არ გახშირდა ხო მე ფესაბასი ეს პრობლემა დარჩება მაგრამ ამ კონტაქტს თავის ფინანსური მხარდაჭერა ჭირდება ქართული დიასპორა ის ვინც ყოველ შემთხვევაში ეკლესიაში დადის მთლიანობაში ღარიბია შეიძლება ასე ითქვას ხო, და რა ვიცი, მაგრამ მე მაინც იმედიანად ვარ რა. მაგრამ სწორე სულიერი ცხოვრების გარეშე და სწორი ლიტურგიკული ცხოვრების გარეშე არაფერი არ გამბავა. იმიტომ რომ ქრისტიანები ჩვენ არა ვართ უბრალოდ ადამიანები, რომლებიც გარკვეული რელიგიის მიმდევარნი ვართ. და თუ ადამიანი აი მაგალითად ადამიანი თუ აქ იმიტომ არის რომ ის არის ქართველი. ბაბასაც უნდა წავიდეს ქართველი. ახლა მეჩეთში ხوار წავა ქართველი, ხო, ან სინაგოგაში. მაგრამ აქ იმიტომ არის, რომ არის ქართველი, მისგან არაფერი არ გამოვა. მისგან კი გამოვა, ღმერთ ბავშვოს, მაგრამ სანამ ესეთად დარჩება, ეს ქრისტიანი ვერასოდეს ვერ იქნება. თუ მაგალითად შენ რომ ყოფილიყავი აზერბაიჯანელი და ბაქოში გეცხოვრა, მეჩეთში წახვიდოდი და ასე შემდეგ, არ ესე არაფერი არ გამოვა. ანუ თუ შენ ისეთი ტიპის ადამიანი ხარ, რომელსაც აქვს რელიგიური მოთხოვნილება, თუ ადამიანი ღვთისხატი არსება ყველა, ათეისტიც კი, ამიტომ ყველა ადამიანს აქვს რელიგიური მოთხოვნილება და თუ შენ აქ იმიტომ ხარ, რომ რელიგიურ მოთხოვნილებას იკმაყოფილებ და ვერ აცნობიერებ რას და ვერ ხვდები რას ნიშნავს იყო ქრისტიანი. ქრისტიანი ეს ის ადამიანი კი არ არის, რომელსაც უბრალოდ ღმერთი არსებობის ჯერა
და რაღაც წესების შესრულება, წესების შესრულების მოთხოვნილება აქვს, რომ დაცული იყოს მისგან. თუ ეს განწყობა ადამიანმა შემოიტანა და გარეგნულად ქრისტიანია, აღსარებელია, მაზიარებელია, მაგრამ შინაგანად ეს მისი გარეგნული ეკლესიური ცხოვრება მოტივირებულია იმით, რომ აბა ღმერთო შენ ისე და დამეხმარე, ახლა მე რელიგიურ ცხოვრებას ვიქმა ყოფილებ. ესეთ ადამიანი ქრისტიანი არ არის. ქრისტიანმა უნდა გააცნობიეროს თუ რას ნიშნავს იყო ქრისტიანი, რას ნიშნავს ღმერთი არის ყოვლადწმინდა სამება, რას ნიშნავს, რომ ძე ღმერთი სამყაროს შემოქმედი მამასთან და სულიწმინდასთან ერთად მოვიდა ადამიანად, რას ნიშნავს, რომ თავისი სხეული მოქცა საჭმელად და სასმელად, რომ ამით მან შექმნა ეკლესია, რას ნიშნავს, რომ სულიწმინდა ღმერთი ქრისტეს ამაღლების მერე და მხოლოდ ქრისტეს ამაღლების მერე გარდამოვიდა, რას ნიშნავს საერთოდ ქრისტეს ამაღლება და რა კავშირი აქვს მას ჩემთან და შენთან? სულიწმინდა ღმერთი რა როლს ასრულებს პირადად შენს ცხოვრებაში? პირადად შენს ცხოვრებაში რა როლს ასრულებს? როგორ გასწავლის, როგორ გზდის და შენ ამას თუ გზნობ და განიცდი? ხო? აი ეს ყველაფერი, თუ ღმერთი არის პიროვნება, ცოცხალი არსება, რომელსაც უნდა ესაუბრო, მასთან ვერბალური ურთიერთობა უნდა გქონდეს. რატო გამოიყენა ქრისტემ თავის სხეულთან, თავის სხეულის გაგრძელებად, რომ ექციე შენ? რატო გამოიყენა პური და ღვინო და არა სხვა პროდუქტი? რას ნიშნავს პური და როგორ შეიძლება იყოს პური და ღვინო, ხორცი და სისხლი? აი ეს რა კავშირი აქვს ეკლესიას ღმერთის განკაცებასთან? ხო, შეიძლება ადამიანი ამდენია ფიქროს, რომ ასე ისე ვიქნები ქრისტიანი, ეკლესია რა შეჭდება? და ჩვენ ვეუბნებით ეს ადამიანებს, რომ ეკლესიის გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტე როგორ არ არსებობს, მაგრამ ეკლესიის გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს. და მეცაც ვეტყვი, ეკლესია რომ არ დაიარსებ, თან ეკლესია ქრისტე დავაარსებ, დავაარსებ ჩემს ეკლესიას, აღვაშენებ ჩემს ეკლესიას. ხო? ქრისტეს ეკლესია რომ არ არსებობდეს, ღმერთის ადამიანად მოსვლას, მის ტანჯვას, წამებას, ჯვარცმას, აღდგომას საერთოდ აზრი ეკარგება. ანუ ღმერთის ადამიანად, ანუ მოსვლა, ანუ ღმერთის განკაცება და ეკლესია არის უმჭიდროს დამოკიდებულებაში ერთმანეთთან. და წარმოიდგინე, ახლა ამ დროს და ამ დროს ადამიანს, ამას ადამიანი ამას ვერ ხვდება, იმიტომ რომ ეკლესია მას ჰქონია საერთოდ ორგანიზაცია. ჩვენი ორგანიზაცია ესე გონიათ მაგალითად პროტესტანტებს. პროტესტანტისთვის ეკლესია ორგანიზაცია და ღმერთის განკაცებასთან მას მხოლოდ მენტალური კავშირი აქვს. მე ვიცი, რომ ეს ასე მოხდა და მჯერა და მორჩა, დანარჩენი კავშირი გაწყვეტილია. იმიტომ რომ იქ ის ასაც თქვა ევქარისტიული საიდუმლოება ქვია. ხო, ის მათთან არის სიმბოლური სახე. პური და ღვინო სიმბოლოა ქრისტეს სისხლისა და ხორცისა. ჩემთვის რეალურად არის. ამ დროს ლოგიკა მუშაობს, ფიქრობს, რანერად არის პური და ღვინო, ხორცი და სისხლი. რა უცნაურია. და ადამიანში იწყება ძიება. თუ ეს როგორ არის, რანერად არის, რა ხდება, თუ მე მართლა მაინტერესებს. გარდა ამის არის ზნეობრივი საკითხები, ძალიან სერიოზული. მე მაგალითად ეხლა იყო მეზორისა და ფარისევლის კვირა. ეხლა მე მოდის უძღებიშვილის კვირა, ხო? ესე იგი, ჩვენი შეფასების კრიტერიუმები როგორია? ზნეობრივი თვალსაზრისით. მე მაქვს ვიცი, ჩემი შეფასება, ჩემი სამართალი მეუბნება, რომ ეს არის კარგი, ეს არის ცუდი. ყველა ჩვენთან ეს დაახლოებით ერთდაიგივეა. ეს კარგია, ეს ცუდია და ჩვენ ამას ძალიან ნელა შევთანხმდებით. სახარება არ გვეთანხმება. მაგალითად, სახარება ფარისეველი ახლა გახდა სალანძღავი სიტყვა, ყველა მისით, მაგრამ სინამდვილეში ფარისეველი იყო რელიგიური პარტია, რომლებიც იყვნენ თავიანთი ზნეობრივი ცხოვრებით, თავიანთი რელიგიური ცხოვრებით და სამშობლოზე ზრუნვის თვალსაზრისით აბსოლუტურად მაღალიზნეობის ადამიანები. და მეზვერე იყო საზღარი, იმიტომ რომ ის დამპყრობელი იმპერიის სასარგებლოდ მუშაობდა როგორც ჩინოვნიკი და რასაც რომელები ავალებდნენ, რომ გადასახადები აეკრიფა, იმაზე მეტად ყოლეფავდა თავის მშობლიურ ხალხს. და ყოველთვის ჩვენთვის ესეა, ხო? ჩემი სიმართლე, მაგალითად მე რომელიც ხო რა იმ პერიოდში მეზვერ ფარისევლისნაირ ადამიანებთან, რომლებიც ელიტის წარმომადგენელია, სამშობლოს ზეზრუნავს, პატიოსანია, ზნეობრივია, რელიგიურია, ხო? წმინდა წერილი უყვარ. იმასთან ვიმეგობრები და ამასთან გვერდზე არ გავივლები. მე თვითონაც ეს უცხო კი არ იქნება, მაგრამ სალმუნებში, პირველი სალმუნი როგორ იწყება? ნეტარას კაცი, რომელი არ ამივიდა ზრახვასა, უღუმთოთასა და დასაჯდომელსა უსჯულოთასა არ ადაჯდა. მაგრამ სახარება ნახრას მეუბნება არა.
ღმერთმა მოიწონა ეს მეზვერე, ფარისეველი უარყო. ახლა უძღები შვილი აიღე. ესე იგი, უფროსი შვილი, რომელიც მთელი ცხოვრება ემსახურება მამას, ხო? და ამდროს უმცროსი შვილი, რომელმაც ნახევარი ქონება წაიღო და მეძავებში დაფლანგა. და ბუნებრივია, რომ სიმპათიას უნდა იწოდეს უფროსი შვილი, ხო და არა? სახარებას კითხულობ და გეუბნება, უფალი გეუბნება არა, აი ეს უფრო წინ დააყენა. და მესამე, ესე იგი წარმოგიდგენთ, ცხოვრობ იუდეაში და იუდეა პატარა ქვეყანაა და გავიგერო ეს ვიღაცა, ერთი ვიღაცა, რომელიც ბავშვებიდან გზას აცდა და ნელა მიაღწია წარმატებას ამ თავის ბოროტებაში და უჩხულად იქცა. კლავს, ყაჩაღობს, აუპატიურებს, ბანდა შექმნა, შიშის ზარცემს ყველა, საშნელი ვიღაცაა. და რამდენ და მე ვიცი ადამიანები კონკრეტული, ვინც ამან გააუბედურა და შეიძლება ზოგიერთი ადამიანი ჩემი ახლობელიც კი იყო. გავიგეს და უცებ და გავიგე, რომ ესე იგი დაიჭირეს რა, რომის იმპერიამ დაიჭირა და გაასამართლეს და სასკილო განაჩენი გამოუტანეს და ვიფიქრე, არ გვეშველა რომ ჩააძაღლებენ მაგ საძღარ ადამიანს და უცებ მე გავიგე, რომ ქრისტე რომელიც დადის ქადაგებს თან გამიგერო ყურნავ და სიკეთეს აკეთებდა. ვახ რატო კლავენ? გასაბო რა ხდება? მივიდა და მანამდე მეტი არაფერი არ ვიცი განსაკუთრებული. და მივედი და რას ხედავ კაცო? ეს საზღარი ავაზაკი იმის გორძი არ არის კაკოლი ჯვარზე? ხო და იმდანაც გამიხარდა რომ ქრისტეს უდამავის და აჰა, აი რამდენი გაუბედურეს ჩემი ახლობლები რომ დახოცე და ეხლა მოგეზღო სამართლიანად რა. ეს რომელები კი არიან საეზღებო, მაგრამ თანდახან სიკეთესას აკეთებენ. ხო, მაგრამ უცებ ხედავ რომ ქრისტე რომელიც ზეღვთის არის ამბობენ, ვახ არა და სასწაულებსაც მაგასაც ახდენ აკვრები გაუცოცხლება უცნაური და უცებ მესმის რომ მაცხოვარი ეუნება, ესე იგი ამ საზღარ ადამიანს, რომ დღეს ჩემთან იქნები სამოთხეში. შეება კითხვა, მე რა განწყობები მექნებოდა მაცხოვრის მიმართ, რომელსაც საკუთარი ხედვა მაქვს სიმართლესთან დაკავშირებით. ხო? გესმის როგორი სიტუაცია არის? ამიტომ აქედან გამომდინარე, მე სახარებას ვერ მივიღებდი. ვერც ქრისტეს სწავლების გამო, ვერც ამ ზნეობრივი სწავლების გამო ვერ მივიღებდი, ვერც იმის გამო ვერ მივიღებდი, რომ ძალიან უცნაურია, კაცო. ხომ ერთია, მაგრამ აშკარა სახარებაში ვლინდება მეთევზეების პირით მარტივად დაწერილი, რომ мама ღმერთია, აბა ძე ღმერთია, პავლე მოციქულს მთელი რიგი ისანია მიზღვნილი ქადაგებები, რომ იესო ქრისტე ძე ღმერთია, იესო ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთია, იოანე მოციქულსაც სულიწმიდა ღმერთია, ჩვენ ღმერთი ერთია, თან ამას მასწავლის. და мама თან мама ღმერთია, ძე ღმერთია და სულიწმიდა ღმერთია. თან ეს ნეობრივი თვალსაზრისით გაუგებრობა რა ხდება. თან ჩემთან ისეთ ჩემგან ისეთ რაღაცებს ითხოვს, მთელი გიყვარდესო, კაცო. ხვალიმდელ დღესია, ნუ ნერვიულობო, ნუ ზრუნავო. ესმის ამდენი განსაცდელები ამ ქვეყანაზე და მეუბნება ღმერთის სიყვარულია და თან შენი ღერი თავიდან ერთი ღერი თმარ ჩამოვარდებაო ზეციური მამის თუ სიყვარულია თუ შენს გარეშე არ ფრიახდება ამდენი უბედურება რატომ მემართება იმდენი პრობლემაა შიგნით კარგი ეს ყველაფერი ასე თუ ისე ზოგი მივიღე ზოგი ვერ გავიგე მაგრამ აი მე რა ჩემი სისხლი და ხორცი ჭამევეს რაღა არის მე რე ამას კაი ფათ ამაზეს თვალი დავხუჭე და რაღაცა და კი მაგრამ შენთან ურთიერთობა როგორ დავამყარო? რა გავაკეთო ამისათვის? როცა 15 წელი კითხულობს კაცი როცას და ესე იგი რაც იყო იმაზე უარესი გახდა, იმიტომ საიდან ეთყობა? იმიტომ რომ ესე იგი სულ რაღაცებს აღარ ჩადის, ასაც ჩადიოდა. და აღმოჩნდა, რომ ვინც ისევ ჩადის სულ რაღაცებს, იმას ეს უკვე ზემოდან მოყურებს. იმიტომ რომ თურმე რაღაც ტექსტებს კითხულობს და თან მეორე კიდე ესეთი უცნაური თემა. ადამიანი ქრისტიანულ ცხოვრების პერიოდში თქვა თუ ცხოვრობს ეკლესიურად როგორი უნდა გახდეს? კარგი უნდა გახდეს? კარგი, ესეთი თემაც ქონდა მე ერთი, ესეთ თემას ესე ერქვა. კარგი თუ თავისუფალი? კარგი ქრისტიანობაში ადამიანი კარგი უნდა გახდეს თუ თავისუფალი? ეს საინტერესოა, იმიტომ რომ თავისუფლებას რაც შეეხება, უფალი პიტამბრო გეუბნება რომ თქვენ ჭეშმარიტება შეიცანეთ, ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებ. მაგრამ მართლაც არწერია კარგი უნდა გახდეს. რას ნიშნავს კარგი? თუ პირიქით ამბობს ქრისტე, აა შენ კარგი ხარ, ხო? მართალი ხარ, კარგი ხარ, ხო? მე შენთვის არ მოვსულა. როგორ შენთვის არ მოვსულხარ უფალო? მე მოვედი იმისთვის, ვინც სწოდვილია და ამ თავის სწოდებს ხედავს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი ნიუანსია და ყველაფერი რომ იცოდე. ყველაფერი რომ იცოდე. და პრაქტიკულად თუ ქრისტესთან
ურთიერთობა არის სწავლე, რასაც გონიერი ლოცვა ქვია, ბერძნულად ისიხია, ისიხაზმი, გონიერი ლოცვა, ეს თუ ვერ ისწავლე, ყველაფერი რჩება თეორიად. აბსოლუტურად ყველაფერი თეორიად რჩება. მთელი შენი ღვაწლი გადასულია გარეგან მსახურებაზე, გვახსენდება წმინდა ეგრეთ ებრიანჩაენოვის სიტყვები, რომ გარეგანი მსახურება ადამიანს თავდაჯერებულობაში ამყოფებს, და ეს არის ხიბლის დასაწყისი, და ეს ძალიან საშიში მდგომარეობაა. მერე სიმონ ახალი ღვთისმეტყველე გაგვახსენდება, რომელიც ამბობს, რომ ადამიანი თუ ღმერთს ცოცხლად არ გძნობს, ის ჯერ ქრისტიანი არ არის, და ეს დაფუძნებულია მაცხოვრის სიტყვებზე, რომ ჩემს მორწმუნეს გულში ცოცხალი მადლის წყარო ექნება, საიდანაც მიედინებიან მდინარეები მარადული სიცოცხლისკენ. მერე ამას ემატება დამახინჯებული სწავლება შემოსული კათოლიციზმიდან, კათოლიციზმში უდეველობიდან, ისლამშიც არის, ანუ ისლამში იუდეველობაში და ჯერ პირველში იუდეველობაში, მერე იქიდან სამწუხაროდ შემოზონა ქრისტიანობაში და დამკვიდრდა და კათოლიციზმში და მერე არსებობს ეს ისლამშიც. რა მარადილ სიცოცხლესთან დაკავშირებით იურიდიული მიდგომები. ანუ ადამიანისათვის შენ კარგად რომ მოიქეცი, აი კარგი ხარ, კარგი ხარ. შენ იმსახურებ და ჯილდოდ გეძლევა სამოთხე. რაცუდა თუ მოიქცევი, შენ ცუდი ხარ და ესე იგი ისჯები ჯოჯოხეთით. აღმოჩნდა რომ მართლმადიდებლობა საერთოდ თუ არ ყოფს ესეთ რამს. მართლმადიდებლობა მას არაფრით არ იღებს. არაფრით არ იღებს ამას მართლმადიდებლობა. იმიტომ რომ აღარ ავაზატი ყველაზე ნაზირალა იყო და სამთხეში შევიდა. რაღაც სხვა კრიტერიუმები არსებობს. ცხონება საერთოდ სხვა რაღაცაა. ვიდრე უბრალოდ ესე იგი მე დავისაჯე და ჯოჯოხეთი და ჯილდოთ მომეცა სამოთხე. სხვა რაღაცაა და რა არის ეს სხვა რაღაც? იმიტომ რომ იურიდიული მიდგომებმა წარმოშვა კათოლიციზმში ინდულგენცია ყველას გაგვიგია და ყველას გაგვიგია ინკვიზიცია. ზოგი ფიქრობს, რომ ეს კათოლიციზმში რომელიღაცა ეპისკოპოსის ან ვიღაცის არა, ეს იყო კათოლიკური სწავლებისგან გამომდინარე, იმიტომ რომ თუ მართლა ესეა აგებული, რომ შენ თუ დაიმსახურე უნდა დაგასაჩუქრო, ხო? და თუ დაისაჯე, თუ ცუდად იქცე უნდა დაგსაჯო, ბუნებრივია რომ წარმოიშვება ინკვიზიცია აქედან. ერთი მოყოთე სანამ ისა ბავშვ შეხვარგელოდება მეუღლე, თუ რაღაცა მსგავსი იქნა, ხო, მაშინ დაგვეხმარება, კარგი, ეს გაარკვიეთ რა, რომ უშემოთ მე რომ გაარკვიეთ. დიახ, ვიცი, იულიუსის კალენდარი გრიგო, ძალიან მოკლედ გეტყვი პასუხს. სოციალში ჩავედი ამერიკაში, პირველი რაც მაინტერესებდა, მე ყოა მართლმადიდებლური ეკლესია. ყველაზე ახლო მომეხსენ კიდე, ყველაზე ახლო სადაც ცხოვრობ იყო წმინდა მიხაელის თავრანგელოზის ეკლესია. წირვა მიმდინარეობს ინგლისურად, მაგრამ კალენდარი აქვს განსხვავებული 25-ში ზეიმი. ვიცი, ყოლა. და ყოველ ვიღლები ქართველების განივის მოსმენით, რომ უი, თქვენ კათოლიკურ შობასე იმო. აი ეს თქვენი ასი მაინტერესებს. გეტყვი ჩემას. პირველ რიგში, რატომ უნდა იყოს ამერიკაში ცხოვრები ქართველი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის შვილი? მოდი ჯერაქიდან დავიწყოთ. და არ უნდა იყოს ამერიკის ან თქვათ საბერძნეთის კონსტანტინოპოლის. რატო უნდა იყოს? იმიტომ რომ ესეთი უფალმა ინება კათოლიციზმისგან განსხვავებით, რომ მართლმადიდებლობაში არსებობს სხვადასხვა იურისდიქციები. და ზოგ შემთხვევაში თუ მთელი ერიკა ქრისტიანთა, როგორც ვთქვათ, ქართველების, რუსების, სერბების, ბულგარელების, ბერძნების მაგალითზე და იერუსალიმი კიდე, ესე იგი, რადგან ინება, ესე იგი ეს რაღაც საღვთგანგებულებაში ეს უფრო მისაღებია. იმიტომ რომ მაგალითად კათოლიციზმში ახლა ბოლოს დაიწყეს ცოტა უფრო დემოკრატიული მიდგომა ახლა თორე შერა ეროვნებისაც არ უნდა ყოფილიყავი, ლათინურად უნდა გელოცა და ლათინურ არაბებს ქონდათ ყველა ნებისმიერი მუსულმანი არაბულად ლოცულობდა. და ეროვნებისაც არ უნდა იყოს, ხო? საქმე იმაშია, რომ ოდესაც ვახტანგ გორგასალი იბუძვის იმისათვის, რომ ავტოკეფალია მიიღოს საქართველოს ეკლესია, წმინდანინომ დაარსა და ჩვენ დავეკვემდებარეთ ანტიოქიას. ანტიოქია არის უძველესი ეკლესია, საქმე მოციქულთაში რო კითხულობ, ანტიოქიის ეკლესია არის ეკლესია, სადაც ესე იგი პირველად ქრისტიანებს ეწოდათ ქრისტიანები. ანუ საოცარი ისტორიის ქონია. და ჩვენ
ჩვენ სწორედ იქიდან ვივიღეთ სასულიერო პირები, ხელი დაგვასხეს ასე. მაგრამ ვახტანგ გორგასალმა ძალიან ბევრი იბრძოლა წმინდა მეფემ, რომ საქართველოს ქონოდა საკუთარი დამოუკიდებლობა. ეკლესია ყოფილა და პატრიარქი და ასე შემდეგ. მიზეზი რა არის ამისი? საღვთო განგებულება სწორად მოქმედება ჩვენ შემთხვევაში და მე ვფიქრობ რატო. თუ ჩვენ არ გვექნებოდა ჩვენი იურისდიქცია, ეს გამოიწვევდა რას, რომ საქართველოს როგორც ქვეყანას არ ექნებოდა თავის ქრისტიანული კულტურა, რომ ჩვენ მიბული ვიქნებოდით ანტიოქიასე. მე კი რამეს 100%-იან კი არ ვადასტურებ, ვამტკიცებ რამეს, მაგრამ მე ესე ვხედავ. ჩვენ რადგან გვეყოლებოდა ჩვენი ხელმძღვანელობა საეკლესიო ანტიოქიაში, ჩვენ არ გვექნებოდა ჩვენი ქრისტიანული კულტურა. შესაბამისად, იმიტომ რომ დღეს საქართველოს კულტურა, ჩვენი ენაც ყოფა, სუფრაცკი, სიმღერა, ცეკვა, ყველაფერი აბსოლუტურად, ხო, ეს ეფუძნება ქრისტიანობას. და ეს ყველაფერი, ანუ ჩვენი ერი რომ არის ესეთი და არასხვანაირი ქრისტიანობის დამსახურება, მაგრამ თუ ჩვენ არ გვექნებოდა ჩვენი ეკლესია, რომელიც აი ეს ეგერთ მეორე, ნახე რა ხდება, როდესაც სახელმწიფო და ეკლესია თანამშრომლობენ, სახელმწიფო მერე იცავს ეკლესიას, ეკლესიის თვითყოფადობას, თავის რკინის მუშტით, ხო? იცავს. ეკლესია კიდე სახელმწიფოს თვითყოფადობას ამკვიდრებს. და ფაქტობრივად, როცა უკვე ორივე ერთმანეთის ყმა შინაგანად ეკლესიამ და ხელისუფლებამ გარედან ერთმანეთი დაიცვას, მივიღეთ ისაც, მივიღეთ საქართველოს სახე. და დღეს ჩვენ რო ქართველები ვართ, ასეთები რო ვართ და არასხვანაირები და ასე რომ მეტყველებ და არასხვანაირად, ხო? ეს ყველაფერი არის იმის დამსახურება, რომ საქართველოს სახელმწიფოს და სახელმწიფოს და საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიის საზღვრები ერთმანეთს ემთხვეოდა. ამიტომ მე ესე მგონია, რომ მე რო მაგალითად დღეს ქრისტიანი ვარ, ჩემი წინაპრების დამსახურებაა ეს. მათ იბზოლეს, იომეს, მომიტანეს და მე ესე იგი, მეტყობა, მე არა მაქვს ის ინტუიცია მექნებოდა, რომ მე რო აზერბაიჯანში დაბადებულიყავი, რომ ბაქოში და არა მეჩეთში არ წავალ. მე ვიცი რომ ჭეშმარიტება მართლმადიდებელ ეს ინტუიცია. მე როდესაც ჩავუმედი მაშინ არა, გასაგებია რომ არისო, მაგრამ მეცინის თქვა მინდა რომ აი ჩვენ ხო უყურე სადაც არ არის მართლმადიდებელი ეკლესია საქართველოსი, ხო, ადამიანმა მოიცხროს ქრისტიანული და იყოს იქ ანუ ქრისტესთან ერთობის თვალსაზრისით სულ ერთია, რომელი იურისდიქციაში იქნება. სულ ერთია. მაგრამ გურ გითხრა რა. აი წარმოიდგინე, მე მყავს მე ვიყავი პატარა, თქვათ ვიყავი 10 წელი და თქვათ მამაჩემი დაიჭირეს ციხეში. და მეზობელმა კარგა ბიძიამ შემიკედლა. და მამაჩემი ძალიან დიდხანს იჯდა ციხეში და რო გავიდა 15 წელი მერე გამოვიდა. მე უკვე ვარ 25 წლის. ამ კაცმა ფეხზე დამაყენა, ჩამაცვა, მაჭამა, მასწავლა. კაცი დავდექი, ცოლის მოყვანაში დამეხმარა, ცოლის მოვიყვანე, ყველაფერი ბიზნესი მომცა, გამიგე? და ისეთი ღირსეული კაცია და მოკლედა. 15 წლის მერე გამოვიდა მამაჩემი. გამოტყოფებული, დაჩაჩანაკებული. ესე იგი, ნერვებ გაფუჭებული, უსახსრო, დაბერებული. გამოვიდა და თავის სახლში მოვიდა. და ის ბიძა იქო სამეზობლოში, რომელმაც იქ მაცხოვრა და თავისთან გადამიყვანა და ხო და ახლა მამაჩემს ვეუბნები, რომ ირაკაია რო გამოხვიდა, მაგრამ იცი რა არის, შე რო ციხეში იყავე მამი, ხო ამ კაცმა ყველა ფაქტორად მამაჩემი ეს არის, ფეხზე დამაყენა რა. ამიტომ ახლა მე ყავ იმასთან ჩები რა. შენ მართალია მამახარ, მაგრამ ახლა შენ იყავი შენთვის მე აქავა. ეს მომენტი არის. დიახაც, რო საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიამ თავისი ეპარქია რო გააკეთა, თავისი იურისდიქცია რო გააკეთა, აქ თუ ქართველები არ შემოვიდნენ და მე მამებთანაც ვისაუბრე, თქვენს ეპისკოპოსთანაც და მე თუ თქვენ არ გახვედით გარეთ, არ იმისიონერეთ და კიდე ამერიკელებს თუ არ შემოიყვანეთ, ამერიკელებს უნდა გახადოთ ამ ამიტომ მართლმადიდებელი ეკლესია რა თქმა უნდა ამაში გვერდში უნდა რა თქმა უნდა იმისიონერო თუნა გვერდში უნდა დაუდგათ, იმიტომ რომ მართლმადიდებელი ეკლესია ვერ იქნება ნაციონალური ეკლესია. ნაციონალური თუნა თავის ნაციონალურ ფაგებს ჩაიკეტა, ის მოკვდება. ის უნდა იყოს მისიონერი და მისიონერი ეკლესია გადის ყველგან, რადგან აქ არის. ახლა მე რო იქ ვარ, მაგრამ აქ რო ვიყო,
აუცილებლად ვისწავლე, ნუ დავიწყებ ამერიკელების მოქცევას. აუცილებელია საფრთხის ღვთის დავალება ეს პირდაპირ იყავით ნათალია მასოფლის. ეს ერთი მხარე, ანუ ეს არის სუფთა არასულიერი, დოგმატური და საფრთხისმოყვარე მორალური მხარე, რატო უნდა ვიყო მართლმადებელი ეკლესიის წევრი. რაც შეეხება კალენდარს, იულიუსის კალენდარი ისეთი წარმართული კალენდარია, როგორც მაიას ტომის კალენდარი. ის არ არის რამე ესეთი დოგმატური საკითხი. უბრალოდ ამ კალენდარზე აი ტრადიციულად აი კინძა მთელი ეს საფრთხის სახურო ლიტურგიული ციკლი დღესასწაულებისა. იულიუსის კალენდარი. ამიტომ ეს ციკლი აი კინძა ამაზე და ესე იგი 100 წლების განმავლობაში ეს ციკლი არსებობდა. ამან ძალიან ბევრი წმინდანი შვა ეკლესიაში. ეს არ არის დოგმატური საფრთხისმეტყველო საკითხი, მაგრამ ტრადიცია არის ძალიან მოწესრიგებული და გალამაზებული. ამიტომ, როდესაც საუბარია ხოლმე თქვათ კალენდარზე რო საუბრობენ, მე ძალიან არ მომწონს, როცა ამბობენ, რომ იულიუსის კალენდარი უფრო ზუსტია, ვიდრე გრიგოლე. ეს არის აბსურდი, ეს არის სხვა სისტემა, ეს არის სხვა სისტემა, როგორც ამბობენ, მაიას ტომის კალენდარი ყველაზე ზუსტია და თუ ანუ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომელი უფრო ზუსტია. ზოგი ამბობს, რომ გრიგოლიანური არის ზუსტი, ზოგი ამბობს, იულიუსის არის ზუსტი და მეორე მეცინება მაიას ტომის კალენდარი ყველაზე ზუსტია. ხო, არა, იმიტომ რომ აბსურდია, ამაზე კამათი არ შეიძლება. ამიტომ, როდესაც ეკლესია ზეიმობს, როცა ზეიმობს, მნიშვნელობა არ აქვს ამას. მადლი ჩვეულებრივად არის. აქ ამიტომ ეს პრობლემა სხვა რამეშია, როდესაც თქვა ხელოვნურად იწებენ აქ შეჭრას, აი მაგალითად საბერძნეთის ეკლესიაში ხელისუფლების ჩარევით ხელოვნურად გადაიყვანეს ელადის ეკლესია ახალ სტილზე. ხელოვნურად. ეს არის ყო ეკლესიის შიდა მოთხოვნილება. სახელმწიფო ჩარევით მოხდა, ამან უბედურება მოახდინა, ექვსი სქიზმა წარმო დაიშალა საბერძნეთის ეკლესია. იმიტომ რომ ყოველთვის არსებობენ ადამიანები, რომლებიც იყვნენ არა და მორჩა. ისე როგორც ნიკონმა რო გაატარა ცვლილებები რუსეთში და წარმოიშვა ესე იგი სტარავერები. ამიტომ გარედან სახელმწიფო ან ესეთი იმპერატიული ჩარევით თუნდაც საეკლესიო ხელისუფლებიდან ესეთ საკითხებში, რომელიც პრინციპში მთავარი სულაც არ არის, იმიტომ ეს არ არის დოგმატური საკითხი, ეს არის კანონიკური ტრადიციული საკითხი. მაგრამ რადგან ადამიანების რწმენა ესეთი ცოცხალი არ არის და გარეგანს ებღაუჭებიან, შე რომ მათ ესე ხელოვნურად ჩაერევი, იწყება სქიზმები. პავლე მოციქული ამას პირდაპირ ამბობს, რომ ხორცის ჭამა პრობლემა არ არის, ჩვენ თუნდაც ის ხორცი სავარაუდოდ ნაკერპავი ხორცი იყოს. პრობლემა არ აქვს. მაგრამ შენ რო ვერ იწვირთავ ამას და დაბკოლდები, ამიტომ შენს გამო არ შევჭა. თუ ისე რომ შევჭა, მაგრამ პრობლემა კი არ არის, პავლე ამბობს, მაგრამ შენ დრო არ დაბკოლდე, ამიტომ არ შევჭა. ანუ შეღავაც და ანგარიშ კიცე. ასე რომ იქ ჩვეულებრივად არის მადლი, ჩვეულებრივად შეგიძლია ეზია, რომ არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ პრობლემა არის არა იმიტომ, რომ აქ მადლი მეტია და იქ ნაკლებია. ეს მისეს ხო პატარა საქართველოა. აი მაგალითად, როგორ შეიძლება რომ ესე იგი мама ექვთიმოს გვერდში არ დაუდგეს სათვისტომო? როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება რომ ეს არ გაძლიერდეს? აი წეღა რას ვთქვი ხო? ვინც აქ ინტეგრირებულია და ინგლისური იცის. აბა მიფიქრეთ რა, როგორ შეიძლება თქო ეპისკოპოსის აბა თქვენი საოცარი ეპისკოპოსი ყო ის მას ის მოწადინებული ამაზე. დაუდექით გვერდში და იმისიონერეთ. აქ რომ მე ამერიკელები შემოვლენ, ხო? მე ქართველები, რომელსაც ძინავთ, უი მე მგონი კარგია, რადგან ამერიკელები. რადგან ჩვენ გავარკვიეთ, რომ ჩვენი მანდილოსნების დასახურება ამერიკელებს ფარავს ნიმას. რომელსაც მოინათლა ესე იგი მართმადებლო და შვილების მართმადებლობა ხარ. აი ერთ-ერთი მაგალითი იმ რამოდენიმე. ხო, მაგრამ ის ქმარი აქ უნდა დადიოდეს, მაგრამ ვერ იულის სანამ არ გაიგე. დადის. არა, ვერ იგებს. ზუსტად ეს კარგი შემთხვევაა, ზუსტად. და ხო იგებს მე რა, ქართულად რო არის. და მაგაშია საქმე, თუ არ გაიგო, ეგრე რა, არა, არა, უნდა გაიგოს კაცო. მე ზოგჯერ საყოლე. მე ტრაპეზზე ხოლმე საუბრები ხოლმე. ვაგებიოთ. ესე იგი აი ალბათ მე უფე მე დააყენებს. მაგრამ ის რომ ყოველთვის ყურადღებას აქცევს და ყოველფერი მიდის, მაგრამ არა, მომისმინა. ვაიმე, ნინო, ჩემო კარო, ყაგ, мама ეკთიმეს კეთილშობილებაზე კი არ არის საქმე ამ შემთხვევაში. მას ქრისტესთან ერთობა უნდა, მას უნდა ესმოდეს сахарება, სამოციქულო, რომელიც უნდა ორივე ენაზე იკითხებოდეს, ზოგიერთი კვერექსი და ქადაგება. ეს ყველაფერი უნდა ესმოდეს, რომ ეზიარებოდეს. შეიძლება გიქნა, ზუსტად რა შეხარ. ის შეიძლება იყოს ძალი ჩვენ ვისაუბროთ, გასო დაურეკე კიდევაც და უთხარი. თუ ესე იგი შენ თარქა სისტემატური ძურად გავხდება ერთ-ერთი მედავისნე ჩვენთან, რომელსაც 60 ციკლოს წავაკითხებს ინგლისურ ენაზე.
კვერექსი არ ამაქვს მე პრობლემა, რომ კვერექსი თვა ინგლისურად. მაგრამ სერბულად სუნდემ შეიძლება სერბულად ასეი და ამიტომ რა აბსოლუტურად სწორი მიდგომაა ეს რა და ხო ყველა ენაზე ვერ ელაპარაკებ ეს თავისას არ არის. რადგან ამერიკაში ვარ და ძირითადად ენა ინგლისური არის. ჩვენ ვალდებული რა თქმა უნდა უბრალოდ ვალდებული სონ ოღონდ აი ესეთი ოჯახი იყო დაუშვათ როგორც ნინოს ეხ მერცო დაგლოსო ნამდვილად რომ აი მოწოდება იმისი რომ შევიდა ზალი ქართველი მართმადებელი და მთელი ოჯახი აფარდადებდა. აი ეს დამოკიდებულება და ეს მოდელი რომ გავაფართოვოთ ხო შემოვიდნენ ქართველები და მოაქციეს ამერიკელები. თქვენ შეგვიძლიათ სულიერად, სულიერი ექსპანსია მოახდინოთ კარგი გაგებით, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი კეთილშობილი ადამიანი ნახე, რომელმაც შეიძლება ქრისტიანობა ასე შეისრუტოს. დედის ძესა. ახალ ხალხიც რატომ და ყველა ძიებაშია აქ. მე რასაც უყურებ ამერიკელებს ხვდები, ყველა ძიებაშია, ეძიებენ, არიციან რომ არსებობს მართლმადიდებელი ეკლესია და მოდით და ეზიარეთ ქრისტეს. არიციან. ისლამი აშინებ კათოლიციზმა და და აგე მართლმადიდებლობა ცოცხალი კათოლიკურ ოჯახში გაიზარდა კათოლიკური სკოლა აქვს კერძო სკოლა დამთავრებული სან ფრანცისკოში ერთხელ დავპატიჟე ჩვენს ეკლესიაში ინგლისურად мама მიხაელი ცირალთა ერთხელ ერთი დღე როდესაც დაესწრო ეკლესიას მორჩა ხედავ როგორ შეეხო ღვთის მადლი მიზგულ საოცრება სერაფიმ როუზი ყავს აგერ ხო რომელიც აი ამერიკელი მაგრამ და არის ჩვენი ხო ესე იგი რამდენი ისა გვაქვს საერთო და ამიტომ ესა და კიდე ერთი ნიუანსი მე რამდენჯერმე ვახსენე ეპისკოპოსის საბა მე არ ვიცი თქვენ რამდენად იცნობთ ეს არის კიდე აი ხა ეს არის ძალიან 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 პროგრესულად მოაზროვნე და ძალიან სულიერი სწორად მხედველი და თავდაბალი ადამიანი უნდა მოახერხოთ იქი ეხა ეს უკვე შიდა საქმეა მე უბრალოდ ერთი რამე ვიცი რომ ის ხშირად უნდა მაგალითად ის რომ თუნდაც წელიწადში 10 ჯერ მაინც ჩამოვიდეს აქ ხო ეს უკვე ძალიან დიდი რამე იქნება მაგრამ იმიტომ რომ დიდი მანძილია ფინანსურ ხარჯებთანაც არის ყველაფერი დაკავშირებული მაგრამ ის ძალიან და ამიტომ ეს უნდა ერთ მუშტად შეიკრას თელი ამერიკის სამრევლო. მე შეიძლება ისე გამრავლდეთ აქ რომ მე გულისხმობ პარა ჩამოსულების ხარჯზე ეგრე არ მინდა. აქაური ქართველების ეკლესიის შემოსვლის ხარჯზე რომ მე შეიძლება ორი ეპისკოპოსის კი გახდეს საჭირო როგორც რუსებს აქვს. ასე რომ თქვენზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, ძალიან ბევრი რამე და თქვენ შეიძლება გახდეთ უძლიერესი ეპარქია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა. იმიტომ რომ ამერიკაში მართალია გიჭირთ მაგრამ თუ ფალინებებს და თქვენს მოძლიერებს და ყველა ქართველი შემოვიდა ამერიკელები შემოვლეთ, ნუ ფინანსურად ძლიერი ქვეყანა რადგან არის, ამიტომ შეიძლება უფრო ძლიერი ეპარქია იყოს ეს ვიდრე რომბისმერის სხვა ეპარქია, ხო? და იმისიონეროთ უკვე მთელ სოფლიოში. რა რატომაც არ მოგეოდა? ეს ესეცი რა ის თქვენ ბოლომდე დარკო დაჭეთ, ამათიოდა ეს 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 რომ ჩვენ რაღაც შედანთხა უშინას იყო საუბარი. არ აღიერეთ ოღონდ ერთი რამე, იმიტომ რომ მაგალითად ფინმასმოდელ ეკლესიაში იყო განსხვავება, ისე რომ ასხალიას გადაიყვანო თანხასზე. რაც თავისთავად დაუშვებელი, აი ესე განმარტო. რატომ არის დაუშვებელი, ესეც არის და ჟულის კანონში არის მინიშნება ამაზე. ესეც არ არის. ასხალიაში არაურია. ესეც არ არის დოგმატური საკითხი. კანონიკური საკითხია. ოღონდ იმ განსხვავებით რომ ეს კანონიკური საკითხი დაფიქსირებულია ჟულის კანონში. და გაკეთებულია ის, იმიტომ რომ ქრისტეს აღდგომა მოხდა იუდეველთა ესე იგი პასექის შემდგომ. შემდგომ ისტორიულად ესე მოხდა და ამიტომ ეს ისტორიული თანმიმდევრობა იყო შენარჩუნებული და ეს დაფიქსირებული იყო ჯულის კანონის მოთხოვნით. ამიტომ აღდგომის ხო, მე მაგას გეუბნები, აღდგომის კათოლიკეს? არა, მაგას კათოლიკოს ამძახი. არა, იმას ხო არა, იმას კი რა თქმა უნდა, ესე მეტო თქვა, აი მაგმინდოდა რომ ბოლომში ხე განხორციელდა. მაგრამ მინდოდა ამას ეუბნები მეტო თქვა, იმას მნიშვნელობა არა. კათოლს მომაქვთიმე გონია რომ რადგან ზოგიერთი მართლმადიდებელი მართლმადიდებელი ეკლესია 25 წელზე იმოს ამენჯა. ხო, მართლმადიდებელი კათოლიკოსი. ნინო, ეს იმიტომ გონიათ რომ სამწუხაროდ ბევრი ქართველი არ არის გაცნობიერებული ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში. რა არის მთავარი ეკლესიაში და რა არის მეორე ხარისხოვანი.
კალენდარული საკითხი არის მეორე ხარის ხოვანი მანამ სანამ არ ხდება ძალდატანებით აი მაგას საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში სახელმწიფომ ჯვარი წერია რომ მოინდომო ძალდატანებით მიიღოს ეკლესია ახალი სტილი ამას შეიძლება გამოიწვიოს კატასტროფა იმიტომ რომ ამას შეიძლება გამოიწვიოს სქიზმები სქიზმა რა არის იცი როცა ეკლესიეს ეკლესიაში გარკვეული ჯგუფი აღარ ემორჩილება მართლობის ცენტრს სქიზმა სამწუხაროდ არის უმადლო რა ხდება იცი რომ კანონიკურ საკითხს აყენებს ერთიანობაზე უფრო მაღლა. ანუ ეკლესიის ერთიანობა არის დოგმატური საკითხი. ეს დოგმატია. დოგმატი გესმის რა არის? ღვთის გამოცხადებულია, მე ვაფუძნებ ჩემს ეკლესიას. ეს არის დოგმატი. ერთი ეკლესია ქრისტეს ხეულია. და როდესაც ჩვენ კანონიკურ საკითხზე ამ ერთიანობას არ ღვევ, ხო, ეს უკვე არის ფაქტიურად ესე იგი განხეთქილებაში მყოფი უმადლო საზოგადოება და ეს ადამიანები აღმოჩნდნენ კატასტროფის ქვეშ. ეს არის საშნელება, ამიტომ არ შეიძლება ამ საკითხის ესე ხელმომურად შეტანა. მაგრამ ისე თქვა, სადაც მომხდარია პოსფაქტუმ, პოსფაქტუმ მომხდარია. საბერძნეთში ძალიან დიდი ტრაგედია გამოიწვია. კიდევ უფრო შვიდი სინოდია, კაცო და ერთმანეს არ ელაპარაკებიან. პოსფაქტუმ რადგან არსებობს, ხო? და რადგან ეს თქვა არის, ხო? იქ მაგრამ ჩვეულებრივად არის, მაგრამ არსებობს ბერძნული განხეთქილებები, აი ვანი კალავიშვილის ვარიანტი რომ იყო თბილისში, გაგიგიათ ალბათ, კალავიშვილის ვარიანტი არის ბერძნული რომელიღაცა სქიზმის, აი ბერძნული სქიზმის ნაწილი. არასოდეს ნინო არ უნდა თქვენგეთ. ეს რას ნიშნავს, იცი რომ? აი მე გეტყვი შენ რა. უთხარ უთხარით რომ მაშვებაო თქო რა. შეხვედრა თქო შეხვედრა ხედა თუ სასწრაფო არ არის ძალიან ხო დაილაპარაკე ხო მამი ხო ხო ვერ გავიგე მამი მე მოვრჩები შეხვედრას და წამოვაკაც რა უნდა ხო არ ვიცი მამე მე არ ვიცი მე არაფერი არ ვიცი მე არაფერი არ ვიცი მე რა ვიცი ჩვენ რამდენ ხანია რომ საუბრობთ 9:00 საათი იქნება ბატონო ხო ჩვენ დაახლოებით 1:00 საათი ვისაუბრებთ და 9:00 საათში დავასრულებთ რა მე არაფერი არ ვიცი мама მე ხო რომ მკითხო რა გითხრა არ ვიცი არაფერი. 9:00 საათი მაინც გაგზელდება და სან-ფრანცისკო. აი, ამო. ესე იგი, მომისმინე კონჩი ნეუროლოგიაში რა გარდა, რომ მეტი ხარ ეკლესიაში ყოველდღე მე სხვა ნინო, ნინო. ეკლესია სინამდვილეში არ ქართული, ბერძნული, რუსული, ამერიკული ეკლესია არ არსებობს. არსებობს ერთი ეკლესია, სადაც ქრისტეს ხეული. ადგილობრივი ეკლესიები თავისი ტრადიციით, თავისი გამოცდილებით, თავისი კულტურით ცდილობენ ღმერთთან ერთობას, მაგრამ მათ ისინი ქმნიან ერთ ორგანიზმს. ეს არის მსოფლიო ეკლესია, რომელიც არის ქრისტეს ხეული. ამიტომ შეიძლება ახლა ეს მაგალითად ენა თუ არ მესმის პრობლემა, ამიტომ რომ არ შეიძლება ენა არ გესმოდეს აი ენა არ გესმოდეს და იქ ვერანაირი კომუნიკაცია ვერ გექნება, ხო? ის მსახურება რომ მიდის, იქ პასიური ხო არ ახარ? რაც გესმის, იმას შენ გულს აყოლებ, უერთებ. ეს პრობლემა, მაგრამ ახლა კი, მაგრამ თუ იცი, ხო, რაც ხდება ეკლესიაში, აი ჩვენთან იმხეს წირვას ვატარებდით და ორი მონაზონი შემოვიდა. მთელი წირვა იდგნენ, გვისმენენ, ნუ ხო ქართულად რას გაიგებდნენ, ინგლისურად საუბრობდნენ. ვეო იცოდნენ რა ეხლა ეს იქნებოდა მივიდნენ მამალს და ელაპარაკეს იარებაზე ანუ როცა იცი რა ხდება ნებისმიერ ენაზე შეიძლება ხო მაგრამ ნუ რა თქმა უნდა როცა გესმის უკეთეს ხომ ათონზე მიწევდა ხოლმე სიარული და ბერძნული არც მე არ ვიცი ну ეს არის ბიზანტიური მსახურება, ეს არის ფანტასტიკური მსახურება. ფანტასტი, ეგეთი მსახურება ნუ არ არის, მაგრამ არფერი არ მესმოდა და პრობლემა იყო ჩემთვის. ეს კარები რომ მიხუროთ ხა თორე აა აი ბერი რაღაცა
ქართული არის ქართული აი რომ გქონდეს ერთი 10 ბროშურა მაინც რომელიც მიხვდება ის დაგეხმარება ზოგი რომ შემოდის ხო აი ამას მარტო მღდელი ამას აი ვერ გააკეთებს. უნდა მისიონერობა არის ვალდებულება ყველასი. რა ვალდებულებაა ეს? ქრისტე ამბობს, იყავით ნათალი ამას სოფლისა. დავთ მე მაგალითად, ჩემი მიზანი თუ არის რომ გარდავიცვლები ვიყო ქრისტესთან. უბრალოდ ჩემი მიზანი თუ არის ქრისტესთან ყოფნა, გარდაცვალებამდე იწება ეს და გრძელდება მერე. თუ ჩემი მიზანი არის მარადიული სიცოცხლე, მაშინ შეუძლებელია რომ მე არ მინდებოდეს აი ქრისტეს უერთგულება. ქრისტეს უერთგულება, ქრისტემ რამდენი ხანი მოღვაწეობა? მხოლოდ 3 წელიწად ნახევარი. დანარჩენი ასპარეზზე დაგვიტოვა ჩვენ. ჩვენ ვაკეთებთ ამ საქმეს. ჩვენ როგორ შინაგანი განწყობა გვაქვს, იცი რომ ქრისტეს მოწაფები ვარ და ქრისტესთან ვარ, ეს საქმეტებულები ესე და ჩვენ რო ვეზიარებით, ეს ჩვენში ცოცხლდება. მაგრამ ლოცვა უნდა ვისწავლოთ რა. ფოსის გარეშე არაფერი. ანუ რაც მაწუხებს აი ბოლო წლებია. და უნდა ქნას მოწმე აი სულიერების გზაზე. და ხვდება რომ რაღაცა ერთ მომენტში გაიყინა, ერთ ადგილას არის და რაღაცა ვერ ვითარდება და წინ ვერ მიდის. არა თან ხვდება რომ ძალიან ჭირდება ისეთი სიტყვა, ანუ უნდა იყოს ამ ადგილას აქ, მაგრამ რაღაცა აი ვერ მიდის წინ. იცი რა არის ერთ-ერთი მთავარი ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის რომ ყველაზე მთავარს არაკეთებს სწორად. ყველაზე მთავარს. აი მაგალითად. მან გაიგო რომ უნდა დილასაღამოს ილოცოს. ხო? რატო დილასაღამოს? კითხვა ჩდება. აი ხო რატო შუა დღისას რო ვილოცო? შუა ღამისას რო ვილოცო? რატო დილასაღამოს? ხო საინტერესო. ძალიან მარტივია პასუხი. უბრალოდ დროხო ციკლურია, ხო? წელიწადი თვე, ყველაფერი ციკლურად გათენება და აღამება. ამ ციკლურობას დაუბეჭდა ორ ადგილას. გავიღვიძე და დაძინების წინ. ხო? დავიღვიძე დაძინების წინ. რატო რა სხვა დროს არ უნდა ვილოცო? პავლე მოციქული მეუბნება რომ დილასაღამოს კი არ ვილოცო, პავლე მოციქული მეუბნება მოუკლებლი ვილოცო. ანუ სულ ოცვაში უნდა ესე რა შეუსაბამოა დილას 15-20 წუთი დგავარ ხატებთან და პავლე მოციქულის სიტყვები მეუბნება სუნდა ლოცვაში იყო. ესე იგი რაღაც არ მესმის. მე ლოცვა არ ვიცი რა არის, თორე სულ 24 საათი წიგნით ვარ ვიდგები ესე. ესე იგი რაღაცა და თუ ლოცვა სხვა რაღაცა, ემაში რა ზუდგავარ ესე დილას ესე. ხო? ახლა ერთი კითხვა. კითხვა არის. მეორე პასუხი ამაზე ნუ ძალიან მარტივია. 20 სულ ლოცვაში უნდა იყო, მაგრამ შენ უნდა ისწავლო ესა და ამიტომ გარკვეულ ციკლურობა ახასიათებს ჩემ ცხოვრებას. ამიტომ დილას გაღვიძების მერე ხო იწება ჩემი დღე და საღამოს თავდება ჩემი დღე. ორივეს დავბეჭდავ ღმერთთან ურთიერთობით. კარგი. ეხლა ლოცვა. ლოცვა რა არის? ღმერთთან ურთიერთობა. მე უნდა მქონდეს ღმერთთან ურთიერთობა. აი უკვე შეყვარებული ხარ, ხო, ადამიანი და გინდა რომ შენ შეყვარებულს ელაპარაკო. და ამ დროს შენი მეგობარი შეყვარებულია და მან ის ელაპარაკება თავის შეყვარებულს. შეხوارეთყვი რომ რასაც შენეუნები იმას დამიწერე და მეც ეგუნა უთხრა ჩემ შეყვარებულს. ის მას თავის შეყვარებული ყავს, ის ერთი ურთიერთობა და აქ მეორეა. შენი უნდა უთხრა ღმერთს. და ამ დროს ნახე რას ვაკეთებ, ვიღებთ ტექსტს, რომელიც არის წმინდანის საუბარი, სადაც არის დაფიქსირებული, რომელიმე წმინდანის საუბარი ღმერთთან. იმ ტექსტს მე თუ თვითონ ვკითხულობ და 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 ვილოც და გადის წლები და ბოლომდე გაცნობიერებულიც კი არა მაქვს რას ვკითხულობ და ძალიან ხშირად ვერ ვიგებ რა წერია. მე გრამატიკულ გაუგებრობას არ გულისხმობ, მე გულისხმობ აზრობრივს, არსობრივს უბრალოდ. მაგალითად დილის ლოცვებში არის ეს სიტყვები: ღმერთო გამწმინდე მე ცოდვილი. მე მეტაკლებად გასაგებია, თუმცა გამწმენ რას ნიშნავს ცოდვილი? ბოლომდე შეიძლება არ ვიცოდე. რას ნიშნავს განწმენდა ცოდვისადა? ესეც შეიძლება არ ვიცოდე. მაგრამ შემდგომი სიტყვები ნახე რა უცნაურია. რამე თუ არა მიქმნიეს კეთილი წინაშე შენს, ანუ მე არაფერს იკეთე შენს წინაშე არ გამიკეთებია. მე ამას ვეუბნები და ძირითად შემთხვევაში ეს ადამიანები ამას ეუბნებიან უფალს, ეს სული სიყალბეა, იმიტომ რომ ადამიანის სინამდვილე სხვა რამას ფიქრობს. ადამიანი ფიქრობს, რომ მას ხორობაში უამრავი სიკეთეა გაკეთებული, და ხაცა კეთებს. და ღმერთს ეუბნება, რომ არაფერი არ გამიკეთებია. ეს ვისაც ყვილებ. ანუ შენი შინაგანი მდგომარეობა და შენი
სიტყვები შეუსაბამობაშია ერთმანეთთან, სიყალბესა აქ ადგილი. ან მაგალითად მამაოჩონოში, რატო ეუნები ღმერთს მამას? როგორ ეუნები? აი, ისე ეუნები ღმერთს მამას, როგორც მუსულმანი ეტყოდა, ან როგორც იუდეველი ეტყოდა. თუ ქრისტიანი რაღაც სხვა რამეს ეუნები. და აღმოჩნდა ქრისტიანული სწავლება ასეთია, შენ სხვანაირი შვილი ხარ ღმერთის. იმიტომ რომ შენ ძეღმერთის ძმაან დახდები. და ამ შემთხვევაში, როცა შენ ძეღმერთის ძმაან დახდები, ზეციური მამისათვის შენ ნამდვილი შვილი ხარ უკვე. არა, და შვილი არა როგორც ქმნილება, აი ხვლიკის ქმნილებაა. და ისიც ღმერთის შვილია. ღმერთმა ხვლიკით შექმნა. არა როგორც ქმნილება, არამედ როგორც ნამდვილი შვილი. და პავლე მოციქულიც რას ამბობს? ქრისტეს ძმა ხარ, და ხარ აქედან გამომდინარე, თანამემკვიდრე ქრისტესთან ერთად ზეციური მამის. რა უცნაური რამე. მამაოჩონაში არის მოведენ სუფევა შენ. რა, აი მაგალე როცა სამსახური არა გაქვს. ან თქვა ვიღაც ახლობელი ავათ აკავს. ღმერთს ხოლმე მომირჩინე, სამსახური მაშოვნინე. და იცი რას ეუბნები. ხო? და თუ მიიღებ, მიხვდები რომ მიიღე. აი მოведენ სუფევა შენ რას ეუბნები? გჭირდება შენ ეს. რა არის მოведენ სუფევა შენ? ძალიან შეიძლება ადამიანი არის ის ეს რა. რა არის რას ნიშნავს? როგორ მიხვდე რა რა? ან კიდე მიხსენ ბოროტისაგან. რას ნიშნავს? კონკრეტულად რას ნიშნავს? ანუ ძალიან ბევრი ნიუანსი, ანუ ჩვენ თუთი ყუშები ვით, რაღაც სიტყვებს ვიმეორებთ, რომლის მნიშვნელობა არ ვიცი. მე გარდა ამისა თუ მე გავიაზრე ეს ყველაფერი, თქვა ახსენე, გავიაზრე, რომ ეს ამას ნიშნავს, ეს ამას, ეს ამას, ეს ამას, ეს ამას. მე რდგება მეორე პრობლემა, რომ ესე იგი, მე ეს ყველაფერი არ ამარტო უნდა გავიაზრო, არამედ გავითავისო, როგორ იცი? ჩემი სულის მოთხოვნილება თიქცეს, რომ მე ღმერთს ეს ვთხო. იმ დონეზე, რომ ეს წიგნი რომ საერთოდ დაიკარგოს, ეს მაინც ჩემმა სულმა, აი როგორ, ეხლა ხო ჯვარი წერე მიწევრა რომ მოხდეს, ხო? ჩვენი სიტყვა, ღმერთო გიშველე, ეს ხო სულის მოთხოვნილება იქნება. ხო? ეს იქნება. აი ესე თუნა, ესეთათ უნდა იქნება. ამასათვის ძალიან მარტივი ტექნიკური ილეთია, მოდი ესე თქვა. თქვათ, ვლოცულობ 20 წუთი, მაქ 20 წუთი დრო. მე ამ 20 წუთს ტაიმერზე ვაყენებ, ტელეფონში ტაიმერს ვაყენებ და 20 წუთი მე ღმერთთან უნდა ვიყო. ხო დავაყენე? მივედი ახლა ჩემს კუთხეში, სადაც უნდა ვილოცო და პირველ რიგში განწყობას ვიქმნი. გავიაზრო, ვის ველაპარაკები? ვის ველაპარაკები საერთოდ? მე ჩემი სიტყვებით დავიწყო მასთან საუბარი. და საერთოდ ძალიან კარგი როცა ღმერთს მადლობას. წარმოიდგინეთ, ესე იგი, როდესაც აი მე ამ დრო მაგ დანიშნული, ხო, მე ვცდილობ ამ დროში ტექსტი კი არ წავიკითხო. იმიტომ როგორც კი მე მაგ საკუთარ თავს ვაძლევ დავალებას, რომ ეს ლოცვითი ტექსტი აქედან აქამდე წავიკითხო, ყოველთვის უხარისხო იქნება. ამიტომ თეოფანე დაყურებული იოსები სიხასტი ყველანი დროზე მიათით, დრო დაინიშნე. არ აქვს მნიშვნელობა შენ აქედან აქამდე წაიკითხავ თუ სადამდე. თავარი რომ ეს 20 წუთი უნდა ვიყო. დილის საღამოს მაგალითად 20 წუთში ადამიანი ტევს. და კითხულობს. სრული ქაოსია. ამ დროს არანერი ხარისხი აქ არ არის. აბა ესე გავაკეთოთ. ის 20 წუთი, რომელსაც მე დილის ლოცვებს უნდები, დავინიშნე ტაიმერზე, დავდექი. ჯერ განწყობა შევიქმნა. დრო მიდის, მაგრამ მე არც არ თავარია რომ 20 წუთი ღმერთთან ვიყო და არ აქვს მნიშვნელობა რა სიტყვების რაოდენობას მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. მეორე, განწყობა მე ჩემი სიტყვებით მადლობა დიდება შენ ყველა ღმერთ და მადლობა ღმერთო შენ ყველაფრისათვის. გესმის? აი აი და მე ერთი წუთი, ორი წუთი ვცდილობ ჩემი გულის წადილი ღმერთს გავუხსნა. და როცა უკვე ჩემი სიტყვები ილევა, მე ვიყენებ ამ ტექსტს როგორც დამხმარე საშუალებას. და ვიწყებ თითოეული სიტყვის საკუთარი სულის მოთხოვნილებად. აი პირველი სიტყვა: ლოცვითა, წმინდათა, მამათა, ჩვენთა. გაიაზრე, რას ამბობ? და თელი წმინდა მთელი ზეცა, მთელი ცხონებული ადამიანები შენთვის ლოცულობენ. შენთვის ებედრებიან ღმერთს. უფალო იესო ქრისტე, შეგვიწყალე ჩვენ. მე დიდება ეს, მე და იწება მე უფეო ზეცა, ნუგეშინის ყოველი სიტყვა რას ნიშნავს? რატო ვინ უწოდა ნუგეშინის ცემელი? ქრისტე მოწოდა სულიწ რატო? რომ ესე იგი შენ არ ახარ მარტო, რომ შენ არ დაგიტოვებ ობლად, არ დაგტოვებ ობლად, არამედ მოვა ნუგეშინის ცემელი. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, როსული წმინდა არის ის, ვინც შენ გასწავლის ყველაფერი იმასაც ქრისტემ გამცნო, ესე წმინდა წერილის სიტყვა. და უცებ აღმოჩნდება, რომ ვერცეთ ლოცვას ვერ იგებ. თუ ვერ გაიგებ რა წერია, თუ შენი ცნობიერება არ არის გამსჭვალული
сахарებით. ამიტომ ჩდება მოთხოვნილება მუდამ ყოველ დღე კონდეს კავშირის წმინდა წერილთან. ყოველ დღე აბსოლუტურად. და აი ესე მიყვება ყოველის ეს არის და აღმოჩნდება რომ აი ეს ყოველ სიტყვას ამბობ, გაიაზრებ, ითავისებ, არ გადადიხარ შემდეგ სიტყვაზე, არ გადადიხარ თუ ეს სიტყვა უკვე შენს გულში არ გადამუშავდა. და უცებ რეკავს და შეიძლება მამაოჩვენოც კი ძლი ახალი დამთავრდა. შეიძლება მამაოჩვენოდეს მისული არ იყო. დახურე წიგნი გაჩქარება, ეს არის ლოცვა. შენ თუ ამას არ გააკეთებ და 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 არაფერს არ მოგეს, ეს არის სუფთა მექანიკური პროცესი. ეს მე ყურადღება სად უნდა იყოს? ესე ძალიან მნიშვნელოვანია. იგივე ზიარების წინა ლოცვები. ზიარების წინა არის ეს მექანიკური პროცესი. მე მეუბნებს ჩემ სულიერ შვილებს, 1 საათი მაინც ილოცეთ. 1 საათი. იმიტომ რომ მე ხო ვიცი როგორ კითხულობდა ზიარების წინა ლოცვებს 40 წუთში ამთავრებდა. წირვის პერიოდში ზიარების წინა ლოცვები ეს რას ნიშნავს, იცი? სრული კატასტროფა. ადამიანი საერთოდ აზე არ არის. ეს ადამიანი საერთოდ აზე არ არის, მაგას ნიშნავს. ეს არის ყველაზე დიდებული სოფ სამყაროში რა მხდება, ლიტურგიკული მსახურება. და ამ დროს ადამიანი ზურგს აქცევს ამას, ზურგს აქცევს. და ესე იგი თავისთვის რაღაცა არც ის ესმის, არც ან მსახურების დროს ახსარება. დღეს მსახურება დამთავრდა, მამამ ახსარება მიიღო, მაგრამ როცა წირვის დროს პარალელურად ხდება ახსარება. არაფერს აზრი არ აქვს ამ დროს, არც წირვას, არც ახსარებას. მექანიკური პროცესია ეს. გესმით ესეთი რაღაცა. მერე გარდა ამისა მერე აი როცა აი თქვა მე გელაპარაკები შენ და შენ მელაპარაკები მე, ჩემი ენერგია აზრობრივი შენ სკენარი მიმართული. აი შენ რაღაცას მეუნებოდი, ხო ჩემ სკენარი მომართული ენერგია, ხო? მე ამაზე ბევრი მაქვს ნასაუბრები, ხადაგებებს თუ იქ ნახავდი. აა როცა ღმერთზე ლაპარაკები, სად უნდა კონდეს ენერგია მიმართო? საითკენ უნდა წავიდეს? აი შემოვიდა, ხო, შენ მეუღლია, ხო? აი მე გელაპარაკები შენ, ჩემი ენერგია შენ სკენარი მიმართული, ხო? და როცა ღმერთზე ლაპარაკები და აქ არის სწორედ ეს პრობლემა. ხდება ესე, როდესაც ადამიანი ღმერთთან ურთიერთობაში იგივე პრინციპს იყენებს საუბარში, საუბრისა, რა ურთიერთობასაც იყენებს მოყვასთან ადამიანთან ურთიერთობაში. ანუ ღმერთს ელაპარაკება თავიდან სადღაც. ეს არის ეს სადღაც, შეიძლება იყოს ხატი, შეიძლება იყოს საკურთხეველი, შეიძლება იყოს ცა. არ შეიძლება ისეთ. იმიტომ რომ საწინააღმდეგობა ქრისტეს სიტყვას. ქრისტე ამბობს სასწაული გულში ეძებ. და მრავალ ადგილას მიანიშნებს, წინა წელში ხომ ერო დრო არ დავკარგო ამ ჩამონათვალებზე, რომ პიტაპინ მიგვანიშნებს ანატომიური გული სადაც არის იქ წინამავები აზუსტებენ ანატომიური გულის ზედა ნაწილი კონკრეტულად თუ მოტყვისად ვერ გეტყვი იმიტომ რომ ღმერთმა თვითონ უნდა დაგადოს თითი იმ ადგილას და მიხვდეს სად არის სავარაუდოდ ანუ ვერ პიტაპინ გრიგო პალამას დიდებული ეს წინდანი პიტაპინ ამბობს რომ ლოცვის დროს შენი თავიდან არ გახვიდე გარეთ წინამავები ამბობენ რომ ეს ლოცვა არ უნდა იყოს სწორხაზოვანი ჩემიდან სადღაც არამედ შიგნით თქვა უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე ყველაფერი აქ ხდება ან რაღაც ტექსტ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებით ყოველი სიტყვა აღებული და თითქოს გულის საკურთხეველზე ვდებ ყველაფერს აგდებ მიწყალე მე ღმერთო დიდითა ანუ აქ ჩემი თავიდან არ გავდივარ ღმერთი ყველგან არის მაგრამ პიროვნული შეხვედრა შესაძლებელია მხოლოდ გულში ეს არის გონიერი ლოცვის ერთ-ერთი საფუძველი. ამიტომ მე რო თქვა, ველაპარაკები, თქვა ვინმეს, ხო? ველაპარაკები მას ჩემიდან იქით, ეს არის ბუნებრივი, რატო? იმიტომ რომ შენ აქ ხარ და აქედან მიახუნაგით, პიროშენი პიროვნება აქ არის. ჩემი პიროვნება აქ არის და მე ველაპარაკები შენ. მაგრამ ღმერთის პიროვნება სად არის ვინმეთვის? სად არის ღმერთის პიროვნება? ყველგან და პიროვნულად ურთიერთობა შეხვედრა ხდება გულში. რატო? ქრისტემ ესე თქვა და იმით. ესე წერი. ამიტომ მისი ხასტური პრინციპი და გონიერ ლოცვის პრინციპი არის ეს. ადამიანი ლოცვის დროს ცდილობს ყურადღება ქონდეს გულში. ამები ასუსტებენ კიდევ ვიმეორებ ანატომიური გულის ზედა. თუ ამას არ გააკეთებ, თქვენი ლოცვა არასოდეს ეს არ იქნება რა. აბა ხატი რა საჭირო ადამიანისთვის? ხატი განწყობას ქმნის
განწყობას ქმნის, განწყობის ეგრე განწყობას ქმნის ლამაზი ბუნება, სამყარო, მთელი ეს ღვთისქმნილება განწყობას ქმნის და განწყობის მერე შენ ისევ შადიხარ აქ. და ისე ხასტური ლოცვა საერთოდ, აი დღესაც შევედით, ჩარატო არის ჩამქრალი შუქები, ბერძნულ ეს ტრადიციაში არსებობს, და შევედით ერთ-ერთ რუსულ ტაძარში და მსახურება იყო და ჩამქრალია შუქები და ვერაფერი არ ჩანს, თითორლა სანთელია. დღეს კიდე იქ ბევრი სანთელიანთო, ათონზე რომ მიდიხართ, ხართ ხო? სანთლების და კანდელების კი თითორლა, ისინიც კი ჩამქრალია, თითქმის რული სიბნელია. მეცაც გეტყვით, კელი ოსა მარტო ლოცვას ადამიანი მარტო, ხო? იქ იესოს ლოცვას თქვა. აბსოლუტური არც სანთელი, არც კანდელი არანთი. სახრიმანდის სოფრო სახაროვეს თრამეს ამბობდა, რომ ნივთიერი შუქი ისეთი უხეშია ღვთაებრივ ნათელთანში და ისიც კი ხელი შემშლელია. ყველაფერს აკეთებს ადამიანი, რომ თავის თავიდან არ გავიდეს, ყურადღება ბოლომდე არ ჰქონდეს. და კიდევ ერთი ნიუანსი. არსებობს საზოგადო მსახურება, არსებობს კერძო მსახურება. უფრო სწორედ, პირადი მსახურება, პირადი ღვთისმსახურება, როცა შენ ღვთთან გამარტოებული ხარ ღმერთთან, რომ შენთვის ოთახში ჩაიკეტები, უფალო საუნჯეში ჩაიკეტებო, ხო ესა? საზოგადო მსახურებას აქვს თავისი ტიპი კონი და თავისი ტემპი. იკითხება, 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 იკითხება. არ ძალიან ჩქარი უნდა იყოს, არ ძალიან ნელი უნდა იყოს. და ყველასთვის საერთო და ვცდილობთ, რომ ჩვენი გული მივაბაც სიტყვებს. მაგრამ როცა მარტო ხარ ერთ-ერთზე უფალთან, იქ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იგივე პრინციპი. დაიწყო და კითხულობ, ჩახვიდე ბოლო. იქ იწყებ თითოეულ სიტყვასთან ჭიდაობას და რა დროც გაქვს, იმ დროს იყენებ. ზიარების წინა ლოცვები თქვა, ერთი საათი მე უნდა ვილოცო, მეტის გამოცდი, მეტის თავი არ მაქვს, მე არა ვარ მიჩოული. ვიცი რომ ჩქარო რო კითხულობენ 40 წუთში ამთავრებენ. მე ერთი საათი მინდა ვილოცო. ვაყენებ ტაიმერს 1 საათზე და ვიწყებ თითოეულ სიტყვასთან ჭიდილს, თითოეული სიტყვის გათავისებას. თუ ესე გავაკეთებ, ანუ არ მივცემ ჩემ თავს უფლებას, ა სიტყვა თქვა და აზრი არ გაყვეს და არათუ აზრი, არამედ გული არ გაყვეს, ამის საშუალებას არ ვაძლევ. თუ დარეკა, ოი მე ნახევარი წარწა მიგეთხე. წადი და ეზიარე, ეს არის ლოცვა. ხოლო და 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 ეს არის სრული, აი არ ვიცი, მექანიკური პროცესი, რომელიც არაფერს არ იძლევა. არაფერს არ იძლევა. იონე კონსტანტელი ყველა მიცით, ხო? და მის ეს არის ხო საოცარი წმინდანი იყო და მე ყოველას გიჩვენებ მისი ციგნები არსებობს, წაიკითხოთ. ესეთი შემთხვევა მოხდა, ორი ახალგაზრდა კაცი სადღაც მონასტერში იყო თუ იოანე იქ წირავდა. მოკლედ მოხდა ესე, რომ წავიდნენ და უნდა მოემზადონ წირვისათვის, სადაც იოანე წირავს. იოანე დადიოდა პეტრუსეთში და წირავდა. ეს იყო საოცარი სასწაულ მოქმედ, ეს უდიდესი პიროვნება, ესე იგი რუსეთისა 19 საუკუნეში. ესე იგი დაესწრნენ საღამოს ლოცვას, ახსარება თქოს, ყველაფერი წავიდნენ ახლა და სხვადასხვა სასტუმროში, სადაც ეხლა დილას ხომ მოდიან და ერთი ყובה, რომ აბა რა ხდებაო და აუ მე ისე კარგად წავიკითხე ყველაფერი მოვემზადე და კარგად ავარ, მოსადებული, კახარებული, ახლა რა ვეზიარებ და მე ალბათ ვერ ვეზიარებიო მეორე უნებ. რა ხდებაო და აბა ღირსი არა ვარო კაცო მე ვერ მოვახვა, ჩვენ სადაც ვიყავიო ეს ხუცი კაცი იყო თუ ქალი ავად გახდაო და მთელი ღამე იმას უვლებიო მეო და სიარება და ეს ნუ მოკლედ ვერა. შევიდნენ ახლა და ეს კიდე მე მაგრამ მოვემზადე ასე. ყველაფერი წავიკითხე. ხო და გამობზანდა ეს ღირსი мама და მოვიდა პირველი ახლა ის მოდის პროეზიაროს. და თქვენ დღეს თავი შეიკავეთ. თქვენ არ ახართ ზა. როგორ არა მე მოვემზადე თქვენ არ ახართ. აი თქვენ მოგზანდით თქვენ ეზიარეთ. როგორ მე არაფერი არ წამიკითხე, არაფერი არ წამიკითხე, თქვენ მოგზანდით ეზიარეთ. ეს აზიარეთ, ეს არაზიარეთ. რატომ? იმიტომ რომ ის თელიღამე იყო, ის თელიღამე ქრისტეს უვლიდა, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყოველი დავარდნილი ადამიანი საპატრონებელი ხო ქრისტეა. ალბათ ვიყავი და მომხედე. თელიღამე ქრისტეს უვლიდა და პლუს ქონდა უღირსობის განცდა. ამან კარგად ჩაარაკრაკა და ხო და ამან კარგად ჩაარაკრაკა და თვითონ ლოცვა მაშინ არის ლოცვა, როცა შენს უბადრუკობას და უღირსობას და აგამ თელი ზიარების წინ ლოცვები ამაზე არ არის, ტირი ხარ შენ ცოდებს და ამას რა განცდა ქონდა, მაგრამ ლემზადე რა მაგარი ვარ და არ იყოს ეს ზიარების ლოცვის არსი ეს არ არის. ხო, ანუ გესმით, ისე თქვა მინდა ლოცვის არსი რა არის? ამიტომ, როდესაც შენ, ესე იგი, ამ დროს გამოყობ და, ანუ
ლოცვის არცეთი სიტყვა არ არის ფასეული, თუ ის არ არის აღმოცენებული სიმდაბლეზე და სინანულზე. არცეთი. და აქ არის კიდეთი პრობლემა, რა არის სიმდაბლე და სინანული, ხო? აი რატო არის რომ თუ არც ახსარებას არ აქვს ფასი, არც ლოცვას არ აქვს და არ ზიარებას არ აქვს. რა არის სინანული? სინანული და სიმდაბლის მდგომარეობა და სინანული, ეს დიდი საიდუმლოება რა არის, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ ადამიანი ხედავდეს თავის თავში ადამის დაცემულობას. აი როგორიც გახდა ადამი ცოდვის მერე, ის ხო ჩვენ მემკვიდრობით გადმოგვეცა, ამას ხედავთ, ჩვენ ამას ვერ ხედავთ. მე ჩემ თავზე ვიტყვი, ახსარებას, ახსარების დროს, ლოცვის დროს, ზიარების დროს ძალიან ძლივს თუ ცოტათი თუ ან საერთოდ ვერ ხედავთ ამას. რა მდგომარეობაა ეს? ეს არის ის მდგომარეობა, რომელსაც უფალი ამოსო სასფოში ვერ შეხვა. აკრემი ფუადრადულად შეძრება, გაზრება ნემსის ყუნჩი, ვიდრე ჩვენ შევალ სასუფეველში და პირდაპირ ამბობს, შეუძლებელიაო ეს კაცთანგან. ვაი, აბა რა მეშველება, არაფერს არ გეშველება, შენი საქმეა ძალიან სულდად. თუმცა ქრისტე იქვე ამბობს, ღმერთის მიერ ეს შესაძლებელია. გესმის რა, შენ ერთის თუ ხედავ, მაგრამ ეს თუ თეორია დარჩა და შენ თუ იცი რომ ქრისტემ ესე თქვა ვარა, ნუ რა ვიცი ხო. ეს არის ცუდი. ეს უნდა დაინახო. ხოლო ამის დანახვისათვის ერთ-ერთი მთავარი მძლავრი იარაღი, ეს არის გონიერი ლოცვის სწავლა, რომლის გასაღები იესოს ლოცვა. მეცაც გეტყვით, იესოს ლოცვის გარეშე ამის დანახვა არის შეუძლებელი. იმიტომ რომ აი მაგალითად როცა ადამიანი პარაკლისი ხდის, დაუჯდომელს ხდის, როცა თქვათ ასე შემდეგ იქ როცა არის საოცარი პოეტური შედევრებით გადმოცემული ღმერთთან ურთიერთობა, ადამიანის სულს ის ალამაზებს თან თუ кайხ მაგაკ და აი ეს ეს. მაგრამ აბა იესოს ლოცვაზე დაჯექი რამდენიმე საათი. ხუთი სიტყვა: უფალო იესო ქრისტე. რომელიც არის მთელი სახარება შეკუმშული. შემიწყალე მე. ეს ორი სიტყვა არის მთელი ასკეტური ლიტერატურა შეკუმშული. ჯერ უნდა იცოდეს სიტყვები რას ნიშნავს. უფალო იესო ქრისტე რას ნიშნავს? რო ყოვლადწმინდა სამება მოიაზრება. აი ამ სამ სიტყვაში და ვინ არის ღმერთი, როგორია და შემიწყალე მე მთელი ასკეტური ლიტერატურა. ამიტომაც ამბობს ის არქიმანდრიტ სოფროს სახაროს დავესესხებს, დიდი მამაა ძალიან, რუსი მამაა, წარმოშობით ათონელი იყო და მასზე ბერძნულის ათონის წმინდამთავრ თქვა, დიდი კრება იყო, ეს არის მე-20 საუკუნის გრიგოლ პავლამ. ეს საოცარი ადამიანია. ეს არის ნათლის ღვთის სინათლის ღვთისმეტყველი. და ეს ამბობს, რომ ლოცვა დოგმატური უნდა იყოს. ანუ რას ნიშნავს? ლოცვის თითოეული სიტყვა რას ნიშნავს? ეს არის ქრისტიანული სახარებიდან ამოზდილი სწავლება და უნდა იცოდეს სიღრმისეულად რას ნიშნავს. ხო და ეს არის შეკუმშული კონცენტრატი ყველა ლოცვისა და ანუ წარმოიდგინე, ოდესაც ისი ხასტიმა ბოლოს იოსების ხასტის მინიმალური ლოცვითი ხანგრძლიობა სრულ სიბნელეში სულ იყო 6 საათი და იყო ხოლმე შემთხვევები 7 8 9 10 საათი სრულ სიბნელეში. აი რამდენიმე საათი რომ წარმოედგინო შენი თავი, ან ყურადღება აქ უნდა ქონდეს, არ უნდა გაუშვა შენი თავიდან, იმ წანს ვე მიხვდები რომ შენი გული არის მკვდარი, სული მკვდარია და მიხვდები რას ნიშნავს რომ ეს სიტყვები ეს ნეტარი ყვენ მგლოვარები. მგლოვარებაში გულის ყვა უშუალოდ რო არის რიდანი, ანუ ქვითინი, როცა ადამიანი ტირის თავის მკვდარს უმუგეშო. აი ესე რო ტირი ხედავს თავის სულს მკვდრად და ესე იბღავით ესე ტირის. აი ეს უნდა იყოს იდეაში და მერე მოდის ნუგეშინის სემა. იმიტომ რომ სული რა მართლა მკვდარია ჩვენი, ჩვენ ხო ღმერთს ვერ ხედავთ. ხო თქვა ადამს, ხო უთრა, როგორც კი შეჭამ მოკვდები. როგორც კი შეჭამ. ღმერთი დაკარგა. და ვეღარ ხედავდა, ხეების ქვეშ დაემალა, რაღაც ისლელებს აკეთებს, რატო? იმიტომ რომ მოკდა სულიერად. ხორცილად გარკული დროის მერე მოკდა. და ეს მკვდარი სული გადმოგცა მემკვიდრეობით. ჩვენ ღმერთს ვერ ხედავთ. და აქე და ამას თუ არ დაინახავ, შემიწყალე, არასოდეს არ იქნება ნამდვილი, სულ იქნება ყალბი. იმიტომ რომ ნუ ხა ბოლო და იესო ხსნელი ცოდვა ეს არის, სწორედ რომ აი ეს უნარობა ღმერთთან ყოფობისა და ამის გასაღები სწორედ იესოს ლოცვა. და ის ამბობ რომ გაყინული ვარო, იმიტომ რომ აი ამას ბოლომდე ვერ ხედავ. და მოდუნდა ადამიანი. აი ადამიანი რომ მოდუნებულია და მეძინება მეზ, აბა წყალში ჩამდე უცებ. აი მაშალას ზვიგენები და ცურავენ იქ დღეს დამანა. მე დაგარწმუნებული იყავი რომ სიტყვა, იცი რა მეზარება მეძინება, დრურუ გამოფხიზდები, ხათათათათა გამოვარდები უცებ, ზვიგენი ცივია რაღაცა ყველა. გესმის, ექსტრემალური სიტუაცია არა გაქვს, მიგეძინა და
საკმარისია მოინდომო ქრისტე და ამაზე მეტი განსასწრებელი რა გინდა შულა ჩოკოლადი მოკვდებით დღეს თუ ხარ და სიკვდილის მერე ხორცილის სიკვდილის მერე ხო ჩვენ სწავალთ არ ვიცი ჩვენში სიცოცხლეს ვერ ხედავ ამაზე მეტი განსასწრებელი რა გინდა მარტო ბიოლოგიურ სიცოცხლეს ხედავ და როგორც კი შენ იესოს მოსვლაზე დგები თავიდან რამდენიმე საათი არა მაგრამ აბა მოსინჯე თქვა 15 წუთი მერე გაზარდა იდეაში ხო ყველა ქრისტიანის უნდა აკეთებდეს ღამე 1-2-3 საათი წამოდგეს და იმის გათვალისწინებ ხო მონოსნები არა ვარ იმის გათვალისწინებით რა გარემოში ხარ აბა აღმოაჩერო სული მკვდარი გაგდა იცი როგორი გუმხურალება დაგეწება ღვთისძიებისა და მე ესეთი შრომა რა სიწევს იცი რომ შენი გული ნელა ხოთ 2-3 საათი ილოცა ყოველ ღამე უკან არიხევს მე აღმოჩნდება რომ იმის გარდა უკვე სხვა დროსაც შენი გული კითხოს ალო იესო ქრისტე და იწება ავტონომიურ რეჟიმში ამის ჩართვა დახლობით ესე მანქანეთ რო დადიხარ და შენი მთელი ნერვული სისტემა ინტელექტუალური რესურსი ხედველობა ყველაფერი ჩართულია მანქანის მართვაში მაგრამ ამ დროს პარალელურად გვერდზე მეგობარი ზის და გულიანი საუბარი და ერთმანეთს ახლს არ უშლის ზუსტად იგივეა მთელი შენი ფიზიოლოგია, ფსიქოლოგია, კუნთოვანი სისტემა, ყველაფერი აკეთებს ამ ქვეყნის საქმეებს, ბავშვებსული, საქმეს აკეთებს, მუშაობს, შრომობს, რაღაცა ხო? გული ავტონომიურ რეჟიმში, სუკრისტეს ძიებაში. მე ეს იწვევს კიდე სხვა რაღაცას, ეს იწვევს მადლის მოხვეჭას. მადლის მოულოდნელი მონაბერები აქვს მე. საერთოდ რო თებში რაცხავ და უცე აი ეს. და ნელან წყება სიხარული, წყება მერე გაიგებ რა არის ქრისტიანობა. აი ეს და მერე უკვე აღმოჩენ კიდე ერთ რაღაცას. აი წვალობ მთელი ერთი კვირა ხო, ორ შაბათთან მოყოლებული, ყოველღამე დგები, ლოცულობ, არ გამოდის. რომ მკვდარი ხარ, ასე იგი შემოდა არაფერი არ გამოვა, არ გამოდი, გული არ თფება, გული არ ეძებს, გული გაურბის ქრისტეს დაყოფნა არო. ვეზია რა კვირას. აი ისო ჩემ. და მივხვდი რომ როცა მე ვეძებ ღმერთს, თქვათ, რამდენიმე დღის განმავლობაში და მე ვეზიარები ისება თუ ვეზიარები მარტო და ღვთისძიებაში არა ვარ ესე გინ მოვზიარებულ ვარ გინდა რა ვეზიარები და თუ რაღაც იმეცეთ ეცეთა გამიხედი იმ წავსე დავკარგე და თუ თან ვეძებ და თან ვეზიარები აღმოჩნდა ორი ფთა არის და მე უკვე ჩდება აი წველი მოთხოვნილება ხშირი ზიარების ამიტომ რომ რადგან ჩემი ცხოვრების აზრისი მუდამ ღმერთის ზიება გულით რომელიც არ უშლის ხელს ჩემს გარეგან ცხოვრებას. ზოგი გონია რომ აბა სათცალიაო და გული მეუშვი, გული. ხო? აი მეუღლე რო გიყვარს, ა მეუღლე სიყვარულს კი გარკვეული დრო ჭირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ თავი ხო გულის მდგომარეობა, ხო? ანუ შენ აქ ახარ, იქ ახარ მუშაობ, ამას აკეთებ შვილები და გული სიყვარულის ორგანო ასია ღმერთთან. და მე აღმოაჩენ რომ როცა ეს ესე იგი ამ მიმართულებით მუშაობს, ხო? და თან ზიარების გარეშე უკვე არ გამოდის ეს, არ რეალიზდება. და მე უკვე ერთი კვირა არ გავა, რომ არ ეზიარო. რა მომეხონდა, რომ კვირა დღე არის ქრისტეს წირვაზე მისასვლელი კი არა, ხო? კვირა ზიარების დღეა. წირვაზე მიხვდა და დღე ვისაშიშდა. ეს აი ეს არის ყველაზე მთავარი. აი ესე ბავშვი გო. აქ კიდევ ძალიან რთულია აი ბავშვებთან დამოკიდებულებაში, იმიტომ რომ ისინი აბსოლუტურად სხვაგანებულები. სკოლა არის დაფუძნებული აბსოლუტურად სხვა რაღაცებზე. აი თუნდაც ის, რომ ენის მიტანა აქ არის დადებითი რა. და ბევრი კიდევ სხვადასხვა რაღაცები და პირადი მაგალითი. თუ პირად მაგალითს არ მისცემთ, მარტო მექანიკურად ეკლესიაში მოყოლნ არაფერს არ მის. ის უნდა რასაც შენ ასწავლი, უნდა ხედავდეს შენ რო ეგრე ცხოვრობ და პლუს მას ძალა არ უნდა დაატანო. მაგალითი უნდა მისცე და დაანახო რომ აი შენ მიდიხარ ტაძარში, შენ ცხოვრობ ესე ქრისტეს ცნებების სიცოცხლეში გამტარებელი შენ ახარ და პლუს ამას აემატება, იცი რომ შენ ხარ სახში მშვიდი. შენ ესე იგი მოჩხუბარი და მყვირალა ხარ ოჯახში ბავშვებთან ხო? ნუ ბავშვი ვერაფერს ვერ გაიგებს, რაღაცას მასწავლისო და თან მე რა მატერორებსო იტყვის. ხო. თუ ხმამაღლავეთ, ისეც ხმამაღლავეთ. ბავშვთან როგორც კი ხმას უწევ? ბავშვთან რო ხმას უწევ და ჩხუბობ, შენ უკვე მარცხდები მასთან.
ამ შენ ავტორიტეტი კი აღარა ხარ, შეგან ჩხავანა ის. ავტორიტეტი ძალაუფლების ქონდა. ხო, ღონიერი ხარ მაგაზე რა. და სოციალურად უფრო ცოტა მაღალი სტატუსი გაქვს. მე სად რაღაცამდე იქნება ესე. კი, მე ეს მაგაზე მე ძალიან მიყვარხარ და ძალიან არ მინდა რა ხმა ამციო და რაღაცა შეიძლება გაიგეთ. ხო იცი როგორ მიყვარხა. აიდო შვიდაც ნარად გადაწყვეტოთ ეს ამბავი, მაგრამ ღმერთი შეგეწიოთ რაღაც. ხო, სკოლაშიც არ არის, პატაშერი სკოლაში სულ მაგას მეუბნება, არავის არ უშვებს თვითონ, არა. ნუ სხვაებმა იყო რომ როგორც უნდა, მაგრამ ინერგება სკოლაში, ხო? ესეა საქართველოს ის პრობლემაა უკვე. და ნუ ერთ-ერთი მიზეზი რის გამო საქართველოს დაბრუნება კარგია, ის სწორედ ეგ არის, რომ აქ ცოტა მდგომარეობა ამ კუთხით მძიმეა, თუმცა საქართველოსში ძიმდება ეს სიტუაცია ნელ-ნელა, იმიტომ რომ ეს სამყაროს სცენია. უბრალოდ ამერიკაში ცოტა ადრე იწყება ეს ყველაფერი დაიწყო. სამყაროს სცენია. ლიბერალური სულისკვეთება ისე ძლიერია დღეს საქართველოში და ისე კბილება ალესილები არიან ქრისტეს წინააღმდეგ, როგული გაგისკდება. და ისეთი სიბინძურე იღრება ეკლესიის წინააღმდეგ. საქართველოში რო აქ ალბათ ესე აქაც ესე არ იქნება. არ ვიცი. საერთოდ გეტყვი საქართველოში არის ესეთი ხმები, რომ ეს არის დაფინანსებული ხალხი ამერიკიდან. მაგრამ ხო, მე რო უყურებ ამას, მე მაინც მეეჭობა, შეიძლება გარკვეულ ფინანსებს დონორები აქ ყავდეთ, მაგრამ იცი რა, ამერიკაში მარტო ამგვარ დონორების მოძიება, ამერიკა შეიძლება ძალიან კარგი დონორებიც იპოვო, ხო? ამიტომ ესენი ასე თვითონ სულ გაყიდული ადამიანები არიან სამწუხაროდ და მაგრამ აქ არ კიდე ერთი ნიუანსი, ჩვენს ბაბკოლებთ, არ ხშირად ჩვენ ცოდავთ სასულიერო პირები და ანუ იცი როგორი რაღაცაა, ოდესაც ერი თლიანობაში არის პრობლემებია საქართველოსში რა, ბევრი მიმართ. აი მაგალითად, მანქან ქუჩაში რო დადიხარ და ძღოლი რო ხარ, ხო და შეხედავ როგორ ექცევიო ძღოლები ერთმანეთს რა. აი ხარ ეს ხო ამერიკის, ესე ხო ამერიკის ბრალი არ არის, ან რუსეთის, ხო? ხო. ანუ მე მის თქვა მინდა რომ როცა ერი პრობლემების ქვეშ არის და ჩვენ სასულიერები ამერის შვილები ვართ, იგივე პრობლემებს ჩვენ თავში ვატარებთ. და თუ ქრისტესაკენ სავალგზას სწორად არ ხედავთ, ჩვენ ვერ ვსწორდებით. ხო და ეს შედეგი ეს არის და ბევრი სამუშაო უკვე გასატარებელი წარმოა. მე ძალიან მაწუხებს ხომ, რათა მიდის ხოლმე ესე მართლმადიდებლო რეკრესიას ესეთი დარტყმები. აი პირადად განვიცდი, მართლა არ ვიცი რა ვნახე, ჩემი ესე დასაცავი და არ ჭირს, მაგრამ საერთოდ მგონია მართლმადიდებლობას და ქრისტიანობას თქო, მაგრამ საერთოდ მგონია რომ ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ უფრო მეტად მიზეზი, ნიშნები. გეთახმები კი მამ. ხო, მაგრამ ეს არის სოლიოსენი, იმიტომ რომ საბერძნეთში ხო რა ხდება? იქაც ძალიან ძიმა მდგომარეობა. ხო? ესე თქვა მართლმადიდებლობის და იქაც რომ სასწაულები ხდება უკვე. ან რა ვიცი, ძალიან გულზე აი პირდაპირ გულში მიყავს ხოლმე, როცა ეს სამბავთავებს ერთი თხოვოს კიდევ ნათრობასთან დაკავშირებით, რომ ეხლა რაღაც ემიგრაციასთან, ემიგრანტების პრობლემა. კი მამა. აი ნათრობა. კი. რა ოფის ცდილობ რომ ნათლია თავიყვანო, თო მეგობარი, ახლობელი არის შესაძლებელი დაუშვათ ნათესავმა დეიდაშვილმა. შეიძლება, მაგრამ მე ჩემ გამოკიდებულებას გეტყვი, როცა ჩემთან მოდის ადამიანი მოსანათლად ბავშვის და ნათლია თუ არ არის ეკლესიური, მე მას ნათლიათ არ ვაყენებ. არა, მართვადი. იმიტომ რომ იმან უნდა და არა, ეკლესიური. იმიტომ რომ ის ხო აღთქმასდებს ბავშვის მაგერად, ის ამბობს რომ მე წამს და ქრისტეს შეუდგები და თუ ეს არ არის. მე ჩემ რთულია. რთულია ისეთი. ხო, მაგრამ აი ახლა აგრო ვარ წამსული, იქაურ ჩემ ნათულებს. მე ვერაფერში ვერ მოგხვდები. მე ცოტაა. გარდა იმისა რომ ცოტაა, ლოცვა, ხო, ჩვენ ხო ნაკ. ჩო, ხო. ასე რა თქმა უნდა თქვენ ექსტრემალურ სიტუაციაში იმყოფებით, მაგრამ თქვენ თუ უბრალოდ ჩემი ამხანაგი მესაფრთხე ეყოლა. ხო, ერთი წლის გახდა და ეძებს ახლა ნათლიოს გარშემო უკვე ყველა დაანათეს. აი მე შემოკარგო. საბედობრო, ყველა დაანათეს. მომისმინე რა, შემო მოვიდეს და მონათლოს და ვდელი დაუდგება ნათლიად რა თუნა ამას ისა. ჰავარია ის, საიდუმლო. ბავშვზე გადავიდეს და რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ეს ფიქრები და ისინი აწუხებთ მე რა გადავდეს. ხო, ეს აკაუნტი ის არის. როგორც ნათლია მე ვარ, მე როგორც ეკლესიაში მიყავს. ღმერთი შეგეწიოთ ხალხო და აი ეს საკითხი მე დავპირდი კიდეც რომ მე გაგირკვა. გაგირკვა ეს, მაგრამ დაგეცი. შეგეძლო,
Ja, visat endobi da vinc ares nambrili. Cristiani? Cristiani? Tunda tsakhlobeli. Tugin amerikeli iqos. Tugin amerikeli. Amari mois natulas. Imis tvakatsia, is imis makatsia vaime amtvakatsobashi artistadis eklesiashi marto miqvanen monatvaro. Kargi tsaba khals. Gmerti shegvetsios da. Ай ჩვენი მეხუთე შეხვედრა ესე ჩინარულ გარემოში წარიმართა. ეს რა თქმა უნდა თქვენ ცოტანი ხართ, მაგრამ თუ მშვიდობით ჩავიტანეს ისა დაიდება ჩვენ საიძე ეს. და ის ისინიც დაიდება, რა ქვია. ის დანარჩენი 4 შეხვედრას დაიდება. ჩვენ გვაქვს მაგალ Facebook-ზე პატარა რაღაცა ჩვენი შიდა ჯგუფი აქ სან ფრანცისკოში მინცა ვარ და ვიზიარებთ ხოლმე ერთმანეთს. ეს მე რა ჩემი საიტიდან ესენი შეგელია გადმოიწეროთ, გადმოიწეროთ და დავდებთ მე. კი. კი, ძალიან კარგი. აბა ღმერთი შეგეწიოთ და მე ისე მომეწონა აკაურობა უფალი თუ ინებებს კიდე ჩამოვა. ძალიან კარგი გეუბნები. ხო, დანარჩე და ეცადეთ რომ ეპისკოპოსთან კავშირი გქონდეთ და ეს დახმარება იქნება მამოოსთვის ასე რომ მართლა გეუბნებით რა. ძალიან კარგი ეპისკოპოსი ყავთ. ხო, აი ძალიან შეიძლება თუ გქონდეს საშუალება ახლა როგორც დავსკეთებ. კი, არ ხომ ისაა. ხო, ქრისტე რას ამბობს? ითხოვდეთ და მოგეცემ. მართალია, რა პრობლემა შენში ხედავ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სიყვარულისათვის და სიტყვისათვის. გაიხარეთ.